вечные вопросы. Вечные вопросы. Как часто мы о них забываем. Как давно эти вопросы куда-то ушли далеко на задний план. Спешка, гонка, шум, сдавливающая жизнь, суета, а вечные вопросы все равно остаются. И вот когда нам становится особенно трудно, когда мы чувствуем, что задыхаемся, в этот момент стоит задуматься над тем, что в течение тысяч лет люди любых культур и цивилизаций ставили перед собой вечные вопросы. Нет ничего случайного во Вселенной. И то, что мы задаемся вопросом о смысле жизни, о цели жизни, о назначении, это свидетельствует об удивительной тайне, которая присуща только человеку, об удивительном даре духовности. Мы часть природы, мы дышим ей, питаемся ей, мы погружены в нее целиком, погружены до конца. Одно мгновение, оторванное от природы, погибает человек. Но есть в нас великая тайна, которой нет в мироздании, которой нет в природе. И мы обозначаем ее словом «дух», «духовность». Это свойство человека побуждает его искать не только благ жизни, но также и задумываться над назначением жизни, искать смысловой глубины в нем. Это свойство может быть направлено и на добро, и на зло. Человек свободен выбирать, по какому пути он пойдет. Я вспоминаю еще в годы застоя, Евтушенко писал: «Проклятие века — это спешка». Это простые, достаточно мудрые, универсальные слова. Мы живем на периферии своего существа. Мы живем чем-то приходящим, поверхностным, мелким. Мы живем жизнью, которая недостойна нас. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მადლობას მოგახსენებთ, რომ მოგზავნით. აი ეს ლექცია, რომელიც თქვენ ახლა მოისმინეთ, ეს არის სიკვდილამდე ცოტა ხნით ადრე გამოსვლა ტელევიზიით ალექსანდრე მენის. იმ პერიოდში ახალი დაწყებული იყო რადიოთი და ტელევიზიით გამოსვლები საერთოდ ამ ადამიანის. და გამოიყვანეს იმ პირობით, რომ არ ეხსენებინა სიტყვა ღმერთი. და მთელი ეს მოხსენება მართლაც ასე მოხსენება კი არა, გამოსვლა, ეს ქადაგება, თქვენ შეამჩნევდით, რომ მართლაც მან ეს პირობა დაიცვა, მაგრამ ამით არაფერი არ დაკლებია ამ სიტყვას. ეხლა აქ ისეთი იმ ჩვენი თაობის წარმომადგენლები არიან უპირატესად, ჩემი თაობის ცოტა უფრო ახალგაზრდებიან, უფრო მეტად ან უფრო ასაკოვანი და ჩვენ კარგად გვახსოვს რა ხდებოდა 80-იან და 90-იან წლებში. როდესაც შეზანზარდა ეს ამხელა იმპერია, რომლის არსებითი თვისება და ჩემის აზრით მთავარი დამღუპველი თვისება ის იყო, რომ ეს გახდათ ისტორიაში პირველი სახელმწიფო მებრძოლი სავალდებულო მატერიალიზმისა და ათეიზმის. 70 წლის მანძილზე აი ამ მატერიალიზმის ხრიოკ უდაბნოში გატარებულმა ცხოვრებამ ადამიანები ძირფესვიანად შეცვალა. ისინი ამოიყვანა რაღაც ყოფიერების უცნაურ ზედაპირზე. მოახდინა რაღაცა უცნაური მუტაციები ჩვენ სულში და როდესაც დაიწყო ეს პერესტროიკა,
გაჩნდა შედარებითი თავისუფლება და შემდეგ უკვე დაინგრა ეს აი ამ სრულიად არაბუნებრივ სამხედველობაზე აშენებული სახელმწიფო, თქვენ გახსოვთ, რომ ხალხი მასობრივად მიაწყდა ეკლესიებს. და ეკლესიის მსახურები მაშინ ვერც თვისობრივად, ვერც რაოდენობრივად ვერ აკმაყოფილებდნენ ამ უცბად წარმოქმნილ მოთხოვნილებას ადამიანებისას მარადიული ფასეულობის. ხალხში გაჩნდა წყორვილი, რაც ბუნებრივია ადამიანისათვის მარადიულობისაკენ, მარადიული ფასეულობების წყურვილი გაჩნდა, ღმერთთან სიახლოვის სურვილი გაჩნდა. აი ეს გაუცნობიერებლად მისული, ამ იმპულსით მისული ხალხი ეკლესიაში იშვიათად პოულობდა იმას, რასაც ეძებდა. რადგან იცით თქვენ, რომ თავადაც საშინელ წნეხში გამოვლილი იყო ეს ეკლესია. სუკის, უშიშროების სამსახურების მეთვალყურეობის ქვეშ, ყველანაირ შევიწროებასა და დევნას განიცდიდნენ, არ იყო განათლების კერები და ნამდვილი თეოლოგიური და ქრისტიანული განათლება. და ამიტომ მოხდა, აი ამაზე ხშირად ლაპარაკობს ალექსანდრე მენი, რომ მოხდა ის, რომ ეს სურვილი ძირითადად ყველაზე უფრო ღრმა ადამიანებში დაუკმაყოფილებელი დარჩა. მაგრამ იყო მაშინაც უმცირესობა სასულიერო პირების ძალიან ღირსეული, რომლებმაც გაუძლეს ყველანაირ ტანჯვას, ყველანაირ წნეხს და ასე შემდეგ და შეინარჩუნეს მართლა დიდი ღირსება და იყვნენ ნამდვილი წარმომადგენლები ქრისტეს მოძღვრების. აი ასეთი უმცირესობის უბრწყინვალეს წარმომადგენელი არის ალექსანდრე მენი. ასეთი უმცირესობის. ის ჩვენ გვახსოვს თბილისშიც აღწევდა ეს ხმები ალექსანდრე მენის შესახებ. 80-იანი წლებიდან უკვე გახდა სახელგანთქმული, თან და თან მისი სახელი სულ უფრო და უფრო შორს ვრცელდებოდა. თბილისში ჩამოდიოდა რაღაცნაირი გზები და აღწევდა ჩვენამდე მისი სხვადასხვა ტექსტების ნაწილები, ამ ტექსტების სამიზნად გამოცემული. და აქაც თქვენ წარმოიდგინეთ, თბილისიდანაც მიდიოდნენ მასთან ღვთისმსახურებაზე. და ეხლა საიდან გაჩნდა ეს ადამიანი, რომელიც იქცა უზარმაზარ სულიერ მაგნიტად და იზიდავდა საბჭოთა კავშირის ამ უზარმაზარი სივრციდან, რუსეთის უზარმაზარი სივრციდან, ჯერ მოსკოვის და შემდეგ რუსეთის უზარმაზარი სივრციდან, სხვადასხვა ადგილებიდან ადამიანებს იმ პატარა სოფელში, რომელსაც ერქვა და ჰქვია ნოვაია ძირემი, და სადაც ის სოფლის მღვდლად მსახურობდა. აი საიდან გაჩნდა ეს ადამიანი ასეთი საიდუმლოებით მოცული პიროვნება. თქვენ ნახეთ ახლა, რომ ეს ჩვეულებრივი ადამიანი არ არის. მას აქვს სრულიად სხვა გამოსხივება და სხვა დამაჯერებლობა. ალექსანდრე მენი ებრაელი მშობლების შვილია, ებრაელი წარმოშობის. დედა ელენე სუპერფაინი ებრაელი გახლავთ, მამა ვოლფ მენი და უნდა გითხრათ, რომ როდესაც დიდი ადამიანების ბიოგრაფიას წაიკითხავთ, აი ძალიან დიდი ადამიანების, დიდი ხელოვანების, დიდი მოაზროვნეების და ასე შემდეგ, აუცილებლად დაინახავთ, რომ არიან აი ამ ადამიანის ირგვლივ განსაკუთრებული პიროვნებები, ასევე ძალიან დიდი პიროვნებები, რომლებიც მის განვითარებაზე გავლენას ახდენენ. ისე შემთხვევით არ ხდება არაფერი, რომ აბსოლუტურ დაბნოში წარმოიქმნას ასეთი რჩეული ადამიანი. მოხდა ისე, რომ დედა აი ამ ელენე სუპერფაინს, რომელიც ხარკოვის გიმნაზიაში სწავლობდა, რაც საოცრად შეუყვარდა იესო ქრისტე. ის ესწრებოდა გაკვეთილებს, ლექციებს ქრისტიანობის შესახებ და საოცარი სიყვარულით აღიუნთო. და შემდეგ უკვე მას მიემატა დეიდაშვილი,
ვასილევსკაია, რომელიც ასევე იყო ესე იგი აი ქრისტიანული მოძღვრებითა და ქრისტესადმის სიყვარულით გამშჭვალული საოცრად არსება. აი ეს ორი პიროვნება უკვე გამოიკვეთა მენის ცხოვრებაში. და დედამ სრულიად პატარა მენი თავისი შვილი, რომელიც დაიბადა 1935 წლის 22 იანვარს დღევანდელ დღეს, ძალიან მალევე რამდენიმე თვის შემდეგ მონათლა და თვითონაც მოინათლა მასთან ერთად რუსეთის ფარულ საიდუმლო კატაკომბურ ეკლესიაში. მე არ ვიცი იყო თუ არა ეს საქართველოში, მაგრამ რუსეთში კატაკომბური ეკლესია იყო ძალიან ძლიერი. მას დიდი ხნის მანძილზე ხელმძღვანელობდა ადამიანი გვარად სახაროვი. ის სახაროვი არა, სხვა სახაროვი. და ეს იყო საოცარი მოვლენა. სამოქალაქო ტანსაცმელში იყვნენ გარდაცმულები ესასულიერო პირები, ჯვარი დამალული ჰქონდათ, იყო საოჯახო ეკლესიები მოქმედებდა, იყო ფარული შეხვედრები, აი ეს ფარული ეკლესია, აი ძველი პირველი კატაკომბური ეკლესია მეორდებოდა რუსეთის პირობებში. ძალიან საშიში იყო ეს, იმიტომ რომ მრავალ მათგანს აპატიმრებდნენ, ასახლებდნენ და ესე იგი მათ ელოდათ ძალიან დიდი სასჯელი ამის გამო. მაგრამ მიუხედავად ამისა არსებობდა ეს ეკლესია მთელი რუსეთის მასშტაბით, განსაკუთრებით მოსკოვში და მოქმედებდა. ატარებდა ლიტურგიას, ღვთისმსახურებას, ნათლობას და ასე შემდეგ. და სწორედ დედა ელენე და პატარა ალექსანდრე მოინათლნენ ასეთი პიროვნების მიერ სერაფიმი ერქვა. ხო მას ხდა შემდეგ უკვე ეს ბავშვი იზრდებოდა აი ამ წრეში, კატაკომბური ეკლესიის მოღვაწეთა გარემოცვაში. ძალიან ძლიერი პიროვნებები იყვნენ, დიდი სულიერი გამოსხივებით. და თვითონ შემდეგ ამ სერაფიმეს გარდაცვალების შემდეგ სულ ჩნდება ვიღაცა, ვინც მის ადგილს იკავებს და არის, ასე ვთქვათ, გზაზე დამყენებელი და ძალიან დიდი გავლენის მომხდენი ალექსანდრეს განვითარებაზე. და გითხრათ, რომ სკოლაში ეს ბავშვი არავლენდა არავითარ ინტერესს სკოლის სახელმძღვანელობისა და მასწავლებლების მიმართ. არ აინტერესებდა სკოლა, მან მე ჰქონდა ახოგისა ამოჭრილი, ნახევარი ჰქონდა გაკეთებული და იმის ქვეშ ჰქონდა თავისი წიგნები და მთელი დღე გაკვეთილებზე იმ თავის წიგნებს კითხულობდა. იმთავითვე პატარაობიდანვე გამოიკვეთა საოცრად მრავალმხრივი ინტერესები სამყაროს მიმართ. ამ ადამიანმა დაიწყო ძალიან ღრმა შესწავლა ბავშვობიდანვე, არა მხოლოდ ქრისტიანობის, ეკლესიის ისტორიის, არამედ ხელოვნების თითქმის ყველა დარგის, პოეზიის, ლიტერატურის, მუსიკის და იყო მრავალმხრივად დაჯილდოებული მუსიკალური ნიჭით, ხატვის ნიჭით, ისე რომ ამბობდნენ, რომ ხატვას რომ გაყელოდა ძალიან დიდ შედეგებთან მივიდოდაო. და ესე იგი, აი ესეთი დაუგროვდა უკვე ბავშვობიდან, სკოლის ასაკიდან უნივერსალური ცოდნა. აი თითქმის ყველა დარგში განსაკუთრებული სიყვარული უყვარდა ბიოლოგია და ბუნებისმეტყველება, ცხოველთა სამყარო. ამბობდა კიდეც, რომ ღმერთმა ჩვენ გვაჩუქა ორი წიგნი, ბიბლია და ბუნება. და ბუნებას ის ეწოდებდა ცოცხალ ხატს, ჟივაია იკონა. აი ამ ბუნებას. და აი ამ პერიოდიდან სწორედ საგულისხმო ის არის, რომ 12 წლის ასაკში გადაწყვეტა, რომ მღვდელი გამხდარიყო. 15 წლისა უკვე იწყებს სერიოზულ კვლევებს და წიგნის წერას. 21 წლისა წერს პირველ სერიოზულ ფუნდამენტურ ნაშრომს, უძველესი ეკლესია. და აი ასე მოდის განსაკუთრებული ნიჭითა და შემოქმედებითობით აღბეჭდილი პიროვნება და თავის გზაზე თითქმის 1 წელს არტოვებს და 2 წელს წარმოიქმნება ახალი წიგნები და ნაშრომები.
და მისი არც ერთი წიგნი მას სიცოცხლეში არ უნახავს თვალით რუსეთში არ გამოცემულა, ასე რუსეთში არ გამოცემულა. უკვე შემდეგ 6 ტომეულის წერას შეუდგა ისა თითოეული ეს ტომი მე წაგიკითხავთ მე მის სახელწოდებებს ამ წიგნებისა თუ რა მრავალმხრივია აი ეს კვლევა როგორ რა საკითხებს ეხება რა სიღრმისეულ საკითხებს ეკლესიისა და ქრისტიანობის ისტორიის და უნდა გითხრათ რომ ეს კაცი იყო სოფლის მღვდელი 4 სოფელში 32 წლის მანძილზე მან იმსახურა მღვდლად და საინტერესო ის არის რომ დამთავრებული არ ჰქონდა თავიდან სასულიერო აკადემია, მაგრამ თვითონ ჰქონდა სასულიერო აკადემიის კურსი გავლილი ისე, როგორც არ არის. ამიტომ დაეხმარენ მათ ის და მას დაეხმარენ ეს მფარველები ყავდა 1-2 და მიუხედავად იმისა რომ არ ჰქონდა დამთავრებული, იმდენად დიდი ცოდნის პატრონი იყო, ისე მოხიბლა ის მაღალი იერარქი, ვიზედაც ეს იყო დამოკიდებული, რომ აკურთხა მოდლად. და შემდეგში მან უკვე ფორმალურად უნდა დაემთავრებინა სასულიერო აკადემია ლენინგრადში და უკვე დაუსწრებლად და ასე შემდეგ და ეს გააკეთა კიდეც თანდათან. და აი ამ კურთხევის შემდეგ გაამწესეს სოფელში, სოფლის მღვდლად. და ამ 4 სოფელი მოიარა და 38 წელი იყო სოფლის მღვდელი. და ამით იყო ძალიან კმაყოფილი და ძალიან ბედნიერი. რომ თუმცა მოსკოვში იყო ძალიან ხშირად, რადგან მისი მრევლი იყო ძირითადად მოსკოვის ინტელიგენცია. მოსკოვის ინტელიგენცია და მთელი მოსკოვის ინტელიგენცია დადიოდა სოფელში, მასთან. ისე რომ ასეულობით წელს მოიცავდა მისი მრევლი. ბოლო სოფელი იყო სწორედ ნოვაია ძირიანი. ბოლო სოფელი მეოთხე. და აი ამ სოფელში მან იცხოვრა და იმოღვაწევა ბოლო 4 წელიწადი. ბოლო 4 წელიწადი და მოსკოვის კულტურული სულიერი ელიტის წარმომადგენლები და კიდევ მეორე არა მხოლოდ მოსკოვის უკვე რუსეთის სხვადასხვა ქალაქებიდან ჩადიოდნენ მასთან და როგორც გითხარი თბილისიდანაც კი მიდიოდნენ მის ღვთისმსახურებაზე დასასწრებად. რა იყო ახლა განსაკუთრებული ამ ადამიანში და რატომ არის პირადად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნება და ჩემი მრავალი მეგობრისთვის. აი უდიდესი გავლენა მოახდინა ჩემზე, ჩემს სულიერ განვითარებაზე. ამ ადამიანს აქვს რაღაცა აუხსნელი გამოსხივება. რაზედაც წერს ყველა, ვინც მას იცნობდა და ვისთანაც მას ჰქონდა ურთიერთობა. უნივერსალური ცოდნა, როგორი დიდიც არ უნდა იყოს, კაცობრიობა მიცის ასეთი ბევრი მაგალითი და იცის რუსეთმაც. ძალიან განათლებული ადამიანები იცის რუსეთმა და საქართველომაც ახლა არავის არც ერთ ქვეყანას არ დაელება, ახლა 1-2 მაინც ეყოლება რაღაცა აი ყოვლის მომცველი ცოდნის მატარებელი. ეს არ არის გამონაკლისი და აი რაღაცა განსაკუთრებით უნიკალური მოვლენა. აი მართლა უნიკალური და განუმეორებელი არის თვითონ ადამიანის ტიპი, როგორიც იყო ალექსანდრე მენი. მე მას უწოდებ ადამიან მზეს, человек солнце. იმიტომ რომ მას ჰქონდა საოცარი მზიური ენერგიის გამოსხივება. ამ კაცს მთელი ცხოვრება, მთელი 32 წელიწადი კაგები დასდებდა. დაკითხვებზე იბარებდნენ. იქ ეკლესიაში უთვალთვალებდნენ, ყველგან დასდებდნენ. და ვისაც გამოცდილი აქვს ეს ამბავი აგებესთან ერთი შეხვედრაც კი და ერთი დაკითხვაც წლების მანძილზე ანგრევდა ადამიანის ფსიქიკას. და ამ ადამიანს ვერაფერს ვერ უშვებოდა აი ეს. და ესე იგი ამ დაკითხვებიდან ის გამოდიოდა ისეთივე მზიური ენერგიით სავსე, როგორც შევიდა. ეს არის საოცრება და აი ამ საოცარ სითბოს, სიყვარულს ყველა მიმართულებით აფრქვევდა. ყველა მიმართულებით და გასაოცარი არის და მართლა აუხსნელი რომ ადამიანი რომელიც დღედაღა მუშაობდა, წიგნებს წერდა, მუშაობდა ბავშვებისათვის,
გამოსცემდა, ესე იგი ბრიუსელში გამოდიოდა მისი წიგნები ევროპელი მეგობრების დახმარებით, მერე შემოდიოდა დარულად რუსეთში. უზარმაზარ მუშაობას ეწეოდა, დიაფილმებს აკეთებდა კონსპირაციულად მოსკოვში ერთი მეგობრის სახლში, აკეთებდა ვიდეო ფილმებს ბავშვებისათვის. აი ვერაგიწერთ რამდენ საქმეს ეწეოდა, აი რაღაცა შეუძლებელს და ამავე დროს არავის არ უნახავს ის მოშვებული, დეპრესიული, გამოფიტული. ის მუდმივად აქცევდა ადამიანებს ყურადღებას, იყო შესანიშნავი მეუღლე, არაჩვეულებრივი მამა, მეგობარი, მოძღვარი და ასე შემდეგ და ყველა ეს უამრავი ასეულობით ადამიანი და მთელი მასშტაბით ათასეულობით ადამიანი მიიყვანა მან ქრისტესთან. ყველა იმას ამბობდა, რომ არასოდეს არ უგრძნია მასთან დროის ნაკლებობა. ეს ხომ არის საოცარი, რომ აი ასე ყველა მიმართულებით აღკვევდეს სიყვარულს, ყურადღებას, ზრუნვას და ადამიანებს სწორედ ეს სჭირდებათ. სჭირდებათ მზე, სჭირდებათ ხალისი, სჭირდებათ სიყვარული და სიხარული და სჭირდებათ სიბრძნე. ამ ადამიანში იყო წარმოუდგენელი სიბრძნე, დაგროვილი და დაუნჯებული. ეს ჩანდა მის რჩევებში, რასაც აძლევდა ის თავის მრევლის წევრებს. მას ჰქონდა გარკვეული ნათელხილვის ნიჭი, აშკარად გამოხატული, წინასწარმეტყველური ნიჭი. აი აფრთხილებდა ადამიანებს, იქ არ წახვიდე, ეს არ გააკეთო და შემდეგ აღმოჩნდებოდა, რომ ის იყო ნამდვილად ესე იგი მართალი. და სწორედ აი ამიტომ არის ალექსანდრე მენი განუმეორებელი, რომ მან იცოდა, მე როცა გაიხსენეს მისმა მეგობრებმა და ერთმანეთს უყვებოდნენ უკვე მისი ტრაგიკული სიკვდილის შემდეგ მოგონებებს მასზე, მან იცოდა, რომ მალე მოკვდებოდა. 55 წლის იყო, როდესაც აი ასე შეცურად მოკლეს. ტაძრისაკენ მიმავალ ბილიკზე, იცით თქვენ. და ცოტა ხნით ადრე აი ამ მღვდელ ბორისოვს უთხრა მან, ამ ბორისოვმა შეცვალა ის მერე სწორედ იმავე ეკლესიაში, მისი სიკვდილის შემდეგ, ცოტა ხნით ადრე სიკვდილამდე უთხრა, რომ მე მალე მომკლავენ. და მერე რომ იხსენებდნენ, ის ემშვიდობებოდა ყველას. და ცოტა ხნით ადრე ამბობდა, რომ ძალიან ცოტა დრო დარჩა, ძალიან ცოტა დრო დარჩა. და მერე იხსენებდა ერთი მისი ახლობელი და მისი მრევლის წევრი, რომელსაც ავადმყოფი ბავშვი ყავდა, ისა მიჯაჭული ლოგის ავადმყოფი ბავშვი, ვისთანაც ხშირად დადიოდა ალექსანდრე მენი, რომ ცოტა ხნით ადრე სიკვდილამდე ის მოვიდა ბავშვთან და დედა გასულია და შეიხედა მერე ოთახში და ბავშვის ხელები ეჭირა ხელში და ქვითინებდა. და ტიროდა, რაც მისთვის არ იყო დამახასიათებელი ასეთი რამ. და მე ყველა იხსენებდა, რომ უთხრა, რომ я всё успел. მე ყველაფერი მოვასწარე. უთხრა ერთ-ერთ მეგობარს და ძალიან ბევრი რამ გაიხსენეს მე, როდესაც ერთმანეთს ხვდებოდნენ, რომ თითქმის იც ზუსტად იცოდა ამ კაცმა, რომ ცოტა დრო ჰქონდა დარჩენილი და რომ მალე მოკლავდნენ, თანაც კი არ მოკვდებოდა, რომ მოკლავდნენ. ასეთ უხუმრია კიდეც ცოტა ხნით ადრე სიკვდილამდე, რომ აიო ხელს თუ მომაჭრიან, მაინც ვიქადაგებო, ფეხებს თუ მომაჭრიან, მაინც ვიქადაგებო, მაგრამ თავს თუ მომაჭრიან, რა ვქნა, ვეღარ ვიქადაგებო. ხო და ესე იგი საოცარი ის არის, რომ როდესაც აი სწორედ ეს მღვდელი ბორისოვი ამბობს, რომ იცით რა, მე ვერ გავიზიარებო ამ ოპტიმისტურ მოსაზრებას, რომ იცით თითქოს ამით არაფერი არ მოხდა, მისის მკვლელობით, მათ ვერ გაიმარჯვეს მკვლელებმა და ბოროტმოქმედებმა, ესე იგი მისი სახელი უფრო ცნობილი გახდა და ასე შემდეგ. სამწუხაროდ არ შემიძლია ამ ოპტიმისტური აზრის გაზიარება, იმიტომ რომ მათ მაინც მიაღწიეს იმას, რაც უნდოდათ და ცოცხალი ადამიანი, აი ცოცხალი სამრეკლო, რომელიც გავლენას ახდენდა უკვე უზარმაზარი მასშტაბით გარჩუმეს და მე დარწმუნებული ვარ, რომ მენი რომ ყოფილიყო ცოცხალი,
ისეთი პროცესები იყო დაწყებული მასთან დაკავშირებით და მისი ინსპირაციით, მისგან ინსპირირებული, რომ შეიძლებოდა რუსეთი სხვანაირი ყოფილიყო, მისი დიდი ნაწილი სულ სხვა გზით წასულიყო. იმიტომ რომ ცოცხალი ადამიანის გამას ძალას ვერ შეედრება, იცით, მაინც წიგნი. ეხლა კი გამოდის მენის წიგნები და აგერ ჩვენც გვაქვს აქ მენის წიგნები, მაგრამ ცოცხალი, იმიტომ ჩადიოდნენ ამ ხელმანძილზე მასთან. წიგნებს წაიკითხავს ადამიანი ბოლოს და აგერ გვაქვს წიგნები უკვე და ყველგან მკითხულობდა ეს უზარმაზარი ბედნიერება, ის მეგობარი ხდება შენი სულიერი, აი ამ წიგნითაც, ამ დაწერილი სიტყვითაც. მაგრამ განა რამე შეიძლება ცოცხალი ადამიანისთან ურთიერთობას, მის მზერას, მისგან გამოსხივებულ ენერგიას. და ამაში ის მართალია ეს მღვდელი ბორისოვი, რომ რაღაცა ძალიან დიდი დამთავრდა რუსეთში. მაგით და მე მინდა ერთი რამ გავიხსენო, რომ ესე იგი ჩვენთვის ძალიან ნიშანდობლია. აი 9 სექტემბერს მოხდა ეს უბედურება, რომ კაცს ნაჯახით გაუპეს თავი. თან ესე იგი თავის ტაძარში მიმავალს ხდება წინ კაცი, სავარაუდოდ ნაცნობი, რომელიც მას აწვდის წერილს. და ვიდრე ის დაიხრება თავს დახრის რო წერილი გაახსნას, ამ დროს ნაჯახს უყავს შუბლში, აი ამ საოცარ შუბლში, რომელიცაც გვირგვინდება მისი არაჩვეულებრივი გარეგნობა თანამედროვეებში, ბიბლიურ წინასწარმეტყველთა გახსენებას რომ იწვევდა და მათი შთამომავალი იყო ის ნამდვილად. ხო, და აი სწორედ 9 აპრილს ცოტა მერაბ მამარდაშვილი მინდა გავიხსენო ამ კონტექსტში. იმიტომ რომ მერაბ მამარდაშვილი საქართველოში ასრულებდა დაახლოებით იგივე როლს. ეს ფილოსოფოსი და ის გახდათ ქადაგი, მოძღვარი, მისიონერი, მაგრამ ფილოსოფიურად ძალიან განათლებული კაცი. მან შესანიშნავად იცოდა არა მხოლოდ თეოლოგია გითხარით კიდეც, არამედ ფილოსოფია და მეცნიერების მთელი რიგი დარგები. ისინი როგორც ჩანს, როგორც წერენ, ორჯერ შეხვდნენ ერთმანეთს, მამარდაშვილი და ალექსანდრ მენი. საქართველოს სადღაც რუსეთში, მოსკოვში, ეხლა თუ სადღაც აღარ მახსოვს. მაგრამ ვინც იგონებს ის წერს, რომ განმარტოვდნენ, ჩვენ დავჭით მარტო, ძალიან დიდხანს ლაპარაკობდნენ ერთმანეთთან, მთელი საათები ილაპარაკესო ერთმანეთთან. ეს ხდება ცოტა ხნით ადრე, აი რაღაც მის მენის სიკვდილში 1 წლით ადრე. დაახლოებით. მამარდაშვილი ზუსტად ასე, აი გარკვეული ტიპით იყო სულიერ ასპექტში გარკვეულ მოსეს ფუნქციას ასრულებდა, რომ როგორც ის კერპებისაგან უნდა გამოეყვანა ებრაელი ხალხი და ეს კერპები დაემსხვრია. აი ასეთი აზროვნების, სტერეოტიპების მსხვრევას იწვევდა ეს ადამიანი, რითაც ჩაცემენტებული იყო საბჭოთა ცნობიერებაში. და ამ ასეთი სტერეოტიპები და აი ასეთი ფანტომებით ჩაცემენტებული გონება ვერ იაზროვნებს, ახალს ვერ გაიაზრებს, ის ახალ სივრცეებისთვის არ არის საერთოდ გახსნელი. და მე მამარდაშვილის ლექციაზე ისეთი განცდა მქონდა, რომ მესმოდა პირდაპირ აი ამ ცემენტის ნატეხების აქეთ-იქით ცვენა, იმიტომ რომ ისე მიყავდა საუბარი, რომ ცოცხალ აზრს აღვიძებდა. ეს იმიტომ თქვით ჩვენ რომ ნამდვილად ქართველი სოკრატეა, რადგან მისთვის თეორიები კი არ იყო მთავარი, აზროვნების პროცესი ხორციელდებოდა ჩვენს წინაშე, ანუ შემოქმედებითი აქტი და ამიტომ ეს იწვევდა ძალიან სერიოზულ ძვრებს ადამიანის გონებაში. იგივეს აკეთებდა ალექსანდრ მენი, როდესაც სრულიად სხვა გზაზე გაჰყავდა ეს პოსტსაბჭოთა საზოგადოება და მეტაფიზიკურ სივრცეებში მიუძღვებოდა. და მეც ვფიქრობ, რომ მამარდაშვილის სიკვდილითაც რაღაცა გზა საქართველოში ჩაიკეტა. ჩაიკეტა აზროვნების გზა. და მისადმი დღესაც არსებული გაღიზიანება და სიძულვილი ეს არის აზრის მიმართ სიძულვილი და აზროვნების მიმართ სიძულვილი და მენისადმი დღესაც არსებული გაღიზიანება და სიძულვილი უნდა გითხრათ რომ ეს არსებობს როგორც ჩვენთან ისე რუსეთში ოფიციალურ სასულიერო წრეებში და სხვაგან მე შემიძლია გითხრათ მაგალითები მაგისი და თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ
სწორედ თავისუფლების საშინელი სიძულვილია, რაც აქვს ამ საბჭოთა საზოგადოებას და არა მხოლოდ ამას, მე მგონი მთელ კაცობრიობას. ეს არის სწორედ ის ფართო მეტაფიზიკური სივრცის სიძულვილი, სადაც ეშინია ადამიანს გავიდეს, ურჩევნია იმ დოგმებში ჩატკბეს და იყოს და აბსოლუტურად უპრობლემოდ ერმაც და ბერმაც იცხოვროს იმ პატარა სივრცეში, რაც მოეხაზათ და რაც მიეცა. და არის ეს ანალოგია ნამდვილად არსებობს. ისევე როგორც არსებობს ისეთი ანალოგია, რომ ყველა არ კლავს თავის პოეტს, თავის დიდ პოეტს და ერისინდის, ხო? აგერ ჩვენ ილია ჭავჭავაძე მოკლეთ, იმათ პუშკინი მოკლეს. ყველგან არ ხდება ეს. არის რაღაცა ესეთი მსგავსებები ჩვენ შორის და იმიტომაც ავართ ალბათ არის ასეთ მდგომარეობაში, როგორშიც ვართ. ხო. და მინდა გითხრათ, რომ ალექსანდრე მენს ყავდა ნათესავები თბილისში და ვერ მივაგენი იმათ. და იგონებს ერთ-ერთი, რომ ჩამოსული ყოფილა კიდეც ორჯერ თბილისში და ნათესავი იგონებს, რომ გავიდაო სადღაც ქალაქშიო, გავიდა რამდენიმე საათიო და რომ დაბრუნდაო, ეთყობა იტალიური ეზო იყო. მოაყვება უკან 30 კაციო კაცო. მოაყვება ეს 30 კაცი, უკვე მოაქცია. ის 30 კაცი და მოდიან და შემოუსხდნენ აქ რაღაც იმაში ეზოში და დაიწყო ქადაგება ქრისტეზე და უსმენენ ესენი გაოცებულები, იმიტომ რომ ისეთი მართლასაოცარი დამარწმუნებელი და დამაჯერებელი ძალა მოდიოდა, როგორც არ არის ჩვეულებრივი ადამიანისათვის დამახასიათებელი, რომ ახლა ქუჩაში ხალხი შემოგეხვიოს და იმათ დაუწყო ლაპარაკი და მე სახლში გამოყვეს, როგორც რამე გითხარი იესო ქრისტესეო. ეს ძალიან საოცარი მოგონებაა მართლაც. ხო და აი ამის თქმა მინდა სწორედ რომ რა იყო მთავარი ალექსანდრე მენისთვის კიდევ. ის ამბობდა, რომ ცოტა ხნით ჩვენ მოგვეცემას თავისუფლება. ხო, დაწყებული იყო უკვე ეს პერესტროიკა და რაღაცა, მაგრამ ეს იქნება ძალიან მოკლე მონაკვეთი. და ლიფტის კარი, რომელიც გაიღება, ცოტა ხანს იქნება ღია და მერე უცბად დაიხურება და ეს ლიფტი წავა ქვემოთ. და ჩვენ ამ მცირე დროში ძალიან ბევრი უნდა მოვასწროთ. ფეხი უნდა დაუდოთ ამ კარს, რომ არ დაიხუროს ბოლომდე. ლაპარაკია საბჭოთა სივრცეზე და აი ამ იმაზე, რომ კი იქნება რაღაცა თავისუფლება ცოტა ხანით, მერე იქნება უარესი და ჩვენ უნდა მოვასწროთ და რისი მოსწრება უნდა და მას განსაკუთრებით, გარდა იმისა, რომ აი ასეთი დიდი ქრისტიანული კვლევები და ლიტერატურა დატოვა. მას უნდა და ეს იყო მთავარი მისთვის ქრისტიანული თემის აშენება. ანუ ფაქტიურად ცოცხალი ეკლესიის შექმნა. რადგან იესო ქრისტეს არაფერი არ დაუტოვებია ამ დედამიწაზე ეკლესიის გარდა. არც სხეული, არც აფლავი, არც ტექსტი, არც წერილი, არც არაფერი. და ეს ეკლესია მისი მოწაფეები იყვნენ. ეს ეკლესია არის ცოცხალი ადამიანების საკრებული. იესო ქრისტეს სიყვარულით ერთმანეთთან დამეგობრებული საძმო. აი ეს არის ნამდვილი ეკლესია. და იმ სოფლებში რო იყო ის ცდილობდა ამ სოფლის მოსახლეობისაგან, ასევე მოსკოვიდან ჩამოსული ადამიანებისაგან აი ეს ცოცხალი ეკლესია შეექმნა. ერთმანეთთან ქრისტეს სიყვარულში გაერთიანებული ადამიანების ერთობა, მათი საძმო, ერთი ოჯახი. და ეს არის სწორედ ყველაზე დიდი რაც დაგვიტოვა. იესო ქრისტემ ცოცხალი ეკლესია. ანუ სიყვარულით, იესო ქრისტეს სიყვარულით შეერთებული ერთმანეთთან ადამიანები, რომლებიც ერთ ტაძართან არიან დაკავშირებული და ერთ ტაძარში იღრიან თავს. აი მღვდლის ირგული, მოძღვრის ტაძრის ირგული. და ამავე დროს მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბავშვებთან მუშაობა. ეს ყველაფერი ქონდა გააზრებული. სახარების კითხვა, ბიბლიის კითხვა, განსაგანმანათლებლო მუშაობა, აღზრდობითი მუშაობა, ანუ როგორც უნდა მუშაობდეს ეკლესია და სასულიერო პირი როგორც უნდა მუშაობდეს თავის მრევლთან, დიდთან და პატარასთან. და ეხლა მე ნებამიბოძეთ ეხლა აი ამ ჩემი ცოტა არაუდარეული შესავლის შემდეგ რახან ჩვენ საქართველოში აღნიშნავთ
იმ ადამიანის დაბადების დღეს, რომელიც ეკუთვნის მთელ საქრისტიანოს, მთელ სოფლიო საქრისტიანოს და ჩვენც გვეკუთვნის, იმიტომ რომ ეკუთვნის იმას, ვინც მას კითხულობს, ვინც მას აითვისებს, ვინც მისით მდიდრდება, ვისშიც მისი სიტყვა ცოცხლობს და გადადის ერთი ადამიანიდან მეორეში. აი რახანეს დღეს ხდება თბილისში, საქართველოში, ჩვენი ქართული გალობით აღნიშნოთ ჩვენი სიყვარული და მივაგოთ პატივი ალექსანდრ მენის ხსოვნას. გთხოვთ ჩემო ძვირფასო მომხერლებო. მეგობრებო, ეხლა მე უნდა ერთი-ორი სიტყვით შევეხო იმას, თუ რას აკეთებს კავკასიური სახლი ალექსანდრ მენის შემოქმედების ათვისებისა და პოპულარიზაციისათვის. ჩვენ დიდი ხანია დაწყებული გვაქვს ალექსანდრ მენის ტექსტების სხვადასხვა ლექციების, გამოსვლების თუ პატარა წიგნების თუ წიგნების თარგმნა და გამოცემა.
დავიწყებ და გაჩვენებთ, რომ პირველად დავიწყებ ჩვენ აფრაში, მათი გამოქვეყნება ჩვენს ყოველწლიურ ალმანახში, რომელიც წლიდან იწყება აქტივიზია 2010 წლიდან და მე უკვე სისტემატურად ქვეყნდებოდა ჩვენს აფრაში ეს წერილები და მე ახლა უნდა გაგაცნოთ შესანიშნავი მთარგმნელი თამარ პოტრიკაძე ალექსანდრე მენის შესანიშნავი მთარგმნელი და არა მარტო ალექსანდრე მენის თამარ პოტრიკაძე არის სრულად გამორჩეული მთარგმნელი, იმიტომ რომ თარგმნის 4 ენიდან რუსულიდან, ინგლისურიდან, გერმანულიდან, ფრანგულიდან და ასე შემდეგ არის შესანიშნავი ლიტერატურათმცოდნე გერმანისტი და აი თავის ძალიან დიდ დროს შინაგან ენერგიას და ყველანაირ ენერგიას ასევე ახმარს ალექსანდრე მენის თარგმნას ქართულ ენაზე. და აი ჩვენს მიერ გამოცემული წიგნები ასევე ჩაერთო ამ საქმეში მეორე ძალიან გამოცდილი თარგმნელი ბატონო რამას მოგზანდით წინ იქნება ადგილი ასევე ჩაერთო ასმად ფარჯიანი ასევე გერმანისტი ძალიან გამოცდილი და მნიშვნელოვანი თარგმნელი გერმანულიდან ჰესეს მთარგმნელი ინგებორგ ბახმანის ილკესი და ასე შემდეგ ურთულესი ავტორების ისევე როგორც და ძალიან სერიოზულ ავტორებს თარგმნის და ჩვენ მივიღეთ აი ასეთი მოსავალი გვაქვს რომ 3 წიგნი გვაქვს გამოცემული აი ხა ბოლოს ეს გამოვიდა აქ გაერთიანებულია პატარა წიგნები მენის აი ასეთი პატარა წიგნები არის გაერთიანებული 2-3 ეხლა ეს ბოლოს ეს წიგნი გამოვიდა და შეგიძლიათ შეიძინოთ მანდ ესე იგი და აი ესეთი სასიამოვნო ძალიან ლამაზი წიგნია ჩემი აზრით ეს ასმათის თარგმნილია ეს ტატას ეს თამარის თარგმნილია და ეს არის ძველი გამოცემა რომელიც აღარ არსებობს ორჯერ მოგვიწია უნდა გითხრათ რომ ძალიან დიდია მოთხოვნილება მენის წიგნებზე რაც ჩვენს დიდ სიხარულს იწვევს რადგანაც ეს წიგნი ჩვენ ორჯერ გამოვეცით დიდი ტირაჟით უკვე და ეხლა მთავრდება უკვე აღარ არის თითქმის ხო და ეხლა ესენიც შემდეგ წელს ჩვენ უნდა გამოვცეთ აი ეს წიგნი უნიკალური წიგნია მე გირჩევთ ვისაც შეგიძლიათ სვიტოჩკი ალექსანდრა მენია მე მაჩუკა ჩემმა მეგობარმა ყველა ეს წიგნი და როგორ არ აღნიშნო ვიკანავერიანი რომ არ ყოფილიყო საერთოდ ვერ გამოვცემდით მოსკოვიდან მას ჩამოაქვს ჩვენთვის ეს წიგნები და უნდა გაგაცნოთ ეს ადამიანი ვიკანავერიანი რომელიც უშუალოდ იცნობდა ალექსანდრ მენს პირადად და მის ღვთისმსახურებებს ესწრებოდა ხოლმე და შემდეგ გვეტყვის ერთ-ორ სიტყვას ამაზე. აი ეს არის სრულიად უნიკალური წიგნი და რატო? აქ არის ეს არის იური პასტერნაკის მიერ შეგროვილი მოგონებები მენზე. მაგრამ ჭკვიანი ადამიანების მოგონებები, შემოქმედი ადამიანები არიან, მოაზროვნე ადამიანები, საინტერესო ადამიანები და თქვენ დაინახავთ რომ აი ამ მოგონებების გარეშე ჩვენ არ გვეცოდინებოდა მენი ისე სრულად როგორც თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა პიროვნება წარმოგიდგებათ აი ამ წიგნის წყალობით მთელი მისი საიდუმლოებით მოცული ბუნება განუმეორებელი აი ადამიანები როგორი შთაბეჭდილების ქვეშ ლაპარაკობენ ეს იგნი ახლა ხანს გამოიცა ესე იგი დრო გავიდა მას შემდეგ 90 წელს მოკლეს ეს ადამიანი ხო შეიძლება მოგონება გაფერმკრთალდეს მაგრამ რა წარუშლელი მოგონებებია დატოვებული და იცით რა თემატურადაც არის დაყოფილი შეხვედრა მენთან პრაზორლივას როგორ ხო წინასწარმეტყველებდა ტელეგრამებს შემდეგ ცხოველებზე ეს იყო ეს ბიოლოგი იყო და ცხოველებზე გიждდებოდა ისე უყვარდა ამ ადამიანს ანიმალისტურ სამხატვრო წრესაც კი დადიოდა
და ძალიან წუხდა რომ დრო აღარ ქონდა იმ თავისი სიყვარულისთვის, საბუნებისმეტყველო საგნებისათვის, რომელიც არაჩვეულებრივად იცოდა. ნუ მოკლედ ეს წიგნი თუ შეგიძლიათ შეიძინეთ, თუ არა და გაისად გამოვა იანვარში უკვე ჩვენ ვეცდებით რომ შემდეგ დაბადების დღეზე ეს წიგნი მოგართვათ. და თქვენ აი რომ დაიწყებთ კითხვას, ვერ გაჩერდებით. ჩემს ბოლო დროინდელ მოსკოვში ცხოვრობთ, მოსკოვში და თუ ჩვენ ვთარგმნოთ ეს წიგნი და აქ შეიძლება გაისაცილო იანვარს. ესე იგი, აი ატატას დაწყებული აქვს უკვე თარგმნა და დრო ჭირდება ამას, ხო, ამ ხელა წიგნია, აი ნახეთ. იქნება რომანივით. რომანივით კი არა, თან სინამდვილეა. თან სინამდვილეა ყველაფერი, თქვენ ვერ წარმოიდგენთ. აი ეს რა გვენატრება ჩვენ და რისკენ სულ გვეუბნება რელიგია, რომ თქვენ უნდა გახდეთ სრულყოფილები. ყოველ დღე უნდა იყოთ იმაზე უკეთესი, ვიდრე ყავით გუში, უნდა გემატებოდეთ სინათლე, სიყვარული, სიხარული და ასე შემდეგ. და ჩვენთვის ეს ჟღერს რაღაცა მითოსად. ნუ რანაირად ამ ცხოვრებაში ვამბობთ. მენს არ ქონდა უკეთესი ცხოვრება, უარესი ცხოვრება ქონდა. ალექსანდრ მენს. თქვენ წარმოიდგინეთ, კაგები მაინც აღარ დაგუდევს ასე ყოველ წუთს. და ესე იგი ყოველ წუთს არ გემუქრება, სულ მიდიოდა მუქარის წერილები მასთან. სულ ცხოვრობდა ეს ადამიანი წარმოუდგენელი წნეხის ქვეშ ფსიქოლოგიური. სულ მიუხედავად ამისა, მეწეღანაც ვთქვი, მისი ყველაზე დიდი საიდუმლო იყო ის და აი საოცრება და მართლა ღმერთის ხელი რო აქვს დადებული ადამიანს. რომ ზესავით იყო, ზესავით, აფრქვევდა ამ სიხარულს. და ისეთი ღიმილი ქონდა, რომ ღიმილზე სპეციალურად წერს ხალხი და სიცილზე. აი ეს ღიმილი და სიცილი, მისი საოცარი იუმორი. დაჯილდოებული ადამიანი, ეს საოცარი იუმორი და ასეთ აქცენტს აკეთებს სახარებაზე. ვისაც იესო ქრისტე წარმოუდგენია მტირალი, მგლოვიარე სულ და ვერასოდეს ვერ ხედავს მომღიმარეს და მოცინარს, რომ ცალი-თვალით აქ სახარება წაკითხული. ეს არის სწორი. იმიტომ მართლა ესე გაწვდია, ვიცით, რომ ესე უნდათ რომ აი ასე იყოს, იცი? ხო და სინამდვილეში ესე იგი, აი ამ ადამიანში ეს რომ თანდათან ემსგავსება ადამიანი თავის იდეალს, ქრისტიანებისთვის იესო ქრისტეს, თანდათან ემსგავსება სულ უფრო. ეს იყო ალექსანდრ მენი. ეს იყო სრულყოფილი ცოცხალი ადამიანი. და იქ ამობს ერთ-ერთი იხსენებს ირენეუს ლეონელის იმას ფრაზას, რომ რა არის ღმერთის დიდება? ღმერთის დიდება არის ცოცხალი ადამიანი. ცოცხალი ის კი არა ცოცხალი ბიოლოგიურად რო ხარ, სიცოცხლით სავსე ადამიანი. როგორც ვერესაევი იტყობა, სიცოცხლით სავსე სიცოცხლე. აი ცოცხალი ადამიანი, რომელიც აუცილებლად მზეს ჰგავს. აი ასეთი იმის შემდეგ მე ვთხოვ ტატას, რომ ეხლა აი ბოლო წიგნი რაც გამოვეცით ჩვენ, აი ამ წიგნზე რას გვეტყვის და პირველ რიგში მადლობთ ნაირა ასეთი სიტყვებისთვის და საერთოდ ცოტა ხმამაღლა ვილაპარაკებ მე. ნუ ჩემთვისაც ესე იგი და აქ დიდწილას რა თქმა უნდა ჩემი მასწავლებლის უფროსი მეგობრის ნაირას გაზეგავლენა, რომ ჩემთვისაც და დიდი ხანია უკვე ალექსანდრე მენი გახდა ნუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პიროვნება. აი ყველას გვაქვს ალბათ რაღაცნაირი ესეთი გალერეა პიროვნებების, რომლებმაც ჩვენზე მოახდინა ზეგავლენა. ეს იქნება პირდაპირ ურთიერთობაში თუ წიგნების გავლენით და აი მენი გახდა ჩემთვისაც დიდი ხანია 10 წელია უკვე ვთარგმნი და კავკასიურ სახლის წყალობით გამოდის ეს მისი ჩემი თარგმანები მენის ტექსტის, მაგრამ მე მინდა გავიხსენო ასევე ისიც რომ ჯერ არ ქონდა ჩვენ გამოცემული, ეს იყო სადღაც 2000 წლები, ჩვენთან ჩამოვიდა სტუმრად თბილისში და აქაც იყო სწორედ ამ დარბაზში იყო არაჩვეულებრივი პიროვნება ეკატერინა გენიევა. ეს არის მოსკოვის უცხოური ლიტერატურის უცხოური ბიბლიოთეკის გამგერო წლების მანძილზე მართავდა იყო ამ დირექტორი ამ ორგანიზაციის და იყო ალექსანდრე მენის ძალიან ახლო მეგობარი, ოჯახებით ბავშვობიდან მეგობრობდნენ და უკვე გარდაცვლილი იყო, დაღუპული იყო ალექსანდრე მენი, აქ ჩამოვიდა და საუბარი გაგვიმართა და ესე იგი ეს პიროვნება
ეს გენიევა ისე ყვებოდა ალექსანდრე მენიზე, ისე ცოცხლად, აი მე მახსოვს ძალიან დიდი შტაბი. შეიძლება თქვენ შორისაც არის ვინმე, ვინც ამ დარბაზში ისმენდა მის საუბარს, ყოველ შემთხვევაში ბედანაირად გვახსოვს. ეს მოდიოდა აქედან რაღაცა აი სახარებისეული, რაღაცა ტრაგიზმი, ასე იგი, აი ყვებოდა როგორ დაიღუპა და როგორ განიცდიდნენ ამას მისი მრევლი. მოკლედ ძალიან დიდი შტაბეწლება მოახდინა და ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნება და ისიც საინტერესოა რომ მე ქართულ კოლეგებთან ერთად დავდივართ 2 წელიწადში ერთხელ იმართება მოსკოვში მთარგმნელთა საერთაშორისო კონგრესი. იმართება სწორედ იმ ბიბლიოთეკაში, უცხოური ლიტერატურის ბიბლიოთეკაში მოსკოვში და სწორედ იმ დარბაზში გვაქვს ხოლმე პლენარული სხდომები, სადაც და გაკრულია იქ დაფა. რომ აი ამ ქალბატონის გენიევას მოწვევით, იქ წაიკითხა რამდენიმე ლექცია ალექსანდრე მენმა, აი სწორედ იმ მძაფრ პერესტროიკის წლებში. და ერთ-ერთი თემა იყო ამ იქ წაკითხული ლექციის პირველი დიალოგი იყო ისლამთან. მან მოიწვია ისლამის წარმომადგენლები, სასულიერო პირები და მათთან ჰქონდა დიალოგი. აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ ალექსანდრე მენის ღვაწლში, რომ მან ესე იგი დიალოგი დაამყარა, ცდილობდა დიალოგის დამყარებას სხვა კონფესიებთან, ქრისტიანებთან, კათოლიკეებთან და ასე შემდეგ და ისლამთან, სხვა რელიგიების წარმომადგენლებთანაც. აღარ გავაგრძელებ კიდევ ბევრმა უნდა ისაუბროს ალბათ და მე წარმოგიდგენთ ესე იგი ჯერ გამოვეცით ჩვენ ეს შეკითხვები და პასუხები, რომელიც არის ალექსანდრე მენის ლექციების შემდეგ. მისი ლექციებიც იწერებოდა აუდიო და ვიდეო ჩანაწერებზე და არსებობს ეს ჩანაწერები, მაგრამ ყოველი ლექციის შემდეგ ტარდებოდა დისკუსიები და მას უსვამდნენ კითხვებს. და საინტერესო, ესე იგი ეს წიგნი, ეს არის წიგნს ქვია რუსულათაც ვопросы ответы, აი ესე უბრალოდ, ეს არის სწორედ აი ამ კითხვა-პასუხების კრებული და საინტერესოა რა კითხვებს უსვამდა, ესე იგი ხშირად აბსოლუტურად, ხშირად კი რა იმ ხანად აბსოლუტურად მომზადებელი იყო ხალხი რელიგიის თემატიკას რაც შეეხება სახარება უბრალოდ ფიზიკურად არ ქონდა საკითხული, იმიტომ რომ არ არსებობდა. და ძალიან ელემენტარულ კითხვებს უსვამენ და მე ვიტყოდი რომ ეს წიგნი შეიძლება ჩაითვალოს აი კატექიზმად, აი დასაწყისი იმ თემებში, იმ რელიგიურ სამყაროში, ბიბლიის სამყაროში შებიჯება, ვისაც სურს და აი პირველი ნაბიჯების გადადგმა, აი ძალიან მარტივად და ამავე დროს ძალიან ღრმა პასუხებს აძლევს ყოველთვის ეს ადამიანი ამ კითხვებზე ძალიან კარგი წასაკითხია ეს წიგნი, მაგრამ ახლა უკვე ცოტა შორს წავედით და უფრო ღრმად შევედით ესე იგი ალექსანდრე მენის სამყაროში ეს წიგნი რომელიც მე ვთარგმნე ეს არის ორი წიგნის, აი ეს ორი წიგნია, აი ესეთი პატარა წიგნები, ეს ყველაფერი უმეტესად არის უკვე მისი სიკვდილის შემდეგ გამოცემული მისი ქადაგებებისა და ლექციების ტექსტების ჩანაწერების მიხედვით. ეს ორი წიგნი ჩვენ ახლა ეს პატარა ძალიან კარგი ჯიბის წიგნებია, ესე სატარებლად, მაგრამ ჩვენ არა გვაქვს ფუფუნება რომ ესე პატარ-პატარა გამოვცეთ და ალბათ ძალიან კარგი იყო ეს რა თქმა უნდა ქალბატონი მაირას ინიციატივა იყო, მან შეარჩია ტექსტები, პროექტის ავტორიც ის არის როგორც ყველა გამოცემისა კავკასიური სახლის და აი გავაერთიანეთ და ესე იგი უფრო რაღაცნაირად ერთ ყდაში უფრო მეტი რომ მიგვეწოდინა კითხველისათვის გავაერთიანეთ ორი წიგნი, ну ეს სხვადასხვა თემებზეა, მაგრამ რა თქმა უნდა ისევ და ისევ ერთი სამყაროა ბიბლიის, ქრისტიანობის სამყარო. პირველ წიგნს ეწოდება ვიერუიუმ, რწამსი და ეს არის ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი იმ მხრივ რომ ეს არის რწამსის ტექსტი, ნიკეო კაბადოკი, ნიკეო კონსტანტინოპოლის სასარწმუნოების სიმბოლოს, რწმენის სიმბოლოს თქვენი ბოდიში. ესე იგი აი ამ ტექსტის განხილვა, ეს ტექსტი კონცენტრირებული სახით ფაქტიურად ქრისტიანობის მთელ არსს გადმოგვცემს, ხო და აი ყოველ სიტყვას გამართავს ალექსანდრე მენი.
აი რას ნიშნავს მწამს ღმერთი ქრისტე რა არის და ყოველი ცნება რაც ჩამოთვლილია ესე იგი მწამსის ტექსტში მას გამარტებული აქვს ძალიან გამოწვეული და ამავე დროს ძალიან მარტივი და გასაგები ენით. 7 ლექციის განმავლობაში ის ამას განმარტავს და მეორე წიგნი, რომელიც დავურთეთ, ესე იგი, რომელიც აგრძელებს, ეს ორივე პატარა წიგნი ამ ერთ წიგნშია, ეს არის ტაინა ჟიზნიის სმერტი, სიცოცხლისა და სიკვდილის საიდუმლოება და ეს გაერთიანებული წიგნი ჩვენ დავარქვით სათაურიც გაერთიანებული სიცოცხლის, სიკვდილისა და რწმენის სიმბოლოს შესახებ. რა არის ეს წიგნი, ესე იგი, აქ ძირითადად ეხება სიკვდილის საიქიოს გარდაცვალების საიუბილეო აი ეს თემატიკაა და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს განიხილავს სხვადასხვა ესე იგი პარაფსიქოლოგიურ მოძღვრებას თუნდაც ისეც რომელიც ეწინააღმდეგება ქრისტიანობას მაგრამ მაშინ მით უმეტეს აი ამ პერესტროიკის დროს როცა უკვე გაიხსნა რაღაცა საჯაროობის ვითარებაში ხალხს საინტერესებდა ყველაფერი სულიერებასთან დაკავშირებით მათ შორის ძალიან ბევრი მცდარი იყო გახსოვთ ძალიან დიდი ინტერესი იყო თუნდაც კაშპიროვსკის უყურებდა მთელი ქვეყანა ექსტრასენსები იქ რა ვიცი მე სექტები სატანიზმი ადამიანები უკვე არ იცოდნენ გეზი არ ქონდათ და არ იცოდნენ საით წასულიყვნენ და ამასაც გამართა ხო ბევრმა ახლაც გზაგასაყარზე დგავართ ეს ყოველთვის ეს არის არჩევანის წინაშე დგავართ და აი ამას გამარტავს როგორი ესე საოცარია როგორი აი ტოლერანტობით, შემწყნარებლობით უხსნის ის მსმენელს, აი თუნდაც ბლავატსკაიას მოძღვრებას, რომ აი რაში ცდება. ესე იგი არ აკრიტიკებს, არ აქილიკებს, აი უბრალოდ რაკი არის ეს ინტერესი ის განვიხილავს და რა თქმა უნდა თვითონ სიკვდილის საიდუმლოებაზე, რაც ბოლომდე შეუცნობელია სწორედ იმიტოა საიდუმლო, მაგრამ ესეც რა მოწიწებით და როგორი რუდუნებით საუბრობს ამაზე. მე მინდა წაგიკითხოთ რამდენიმე ამონარიდი შეიძლება ხო აი ამ წიგნიდან რომ აი ალექსანდრე მენის ხმამაც გაიჟღეროს ქართულად. ასე იგი როგორ განმარტავს ის ქრისტიანობის არს თვითონ მრწამსის ტექსტზე დაყრდნობით რომ აი რას ნიშნავს ჩვენთვის ქრისტეს პიროვნება და ქრისტიანობა როგორც ასეთი სოფლიოს სხვა დიად კულტურებსა და რელიგიებსაც აქვთ თავიანთი ტაძრები, თავიანთი საგალობლები, ესე ჯობია თავიანთი საგალობლები, ზარები, კრიალოსნები, ტრაქტატები, მონასტრები და ასე შემდეგ. მაგრამ სოფლიო რელიგიებისაგან ქრისტიანობის მთავარი განსხვავება სახარებასა და იესო ქრისტეს პიროვნებაში. ამ პიროვნებას ამ გამოცხადებას სხვაგან ვერსად ნახავთ. რადგან დიდი იყოს ბუდიზმის ფუძემდებლის ბუდას პიროვნება, მისი დებულებები, მისი მოძღვრება, მისი პრინციპები გაცილებით მნიშვნელოვანია ბუდიზმისთვის, ვიდრე თვით გაუტამა ბუდას პიროვნება. ბოლოს და ბოლოს ქვეყნად რომ არც მუჰამედი ყოფილიყო, არამედ ვინმე უცნობს წამოეყენებინა ეს უმნიშვნელოვანესი დოგმები, ერთი ღმერთი, ღვთისადმი მორჩილება, დღეში რამდენჯერმე ლოცვა და ასე შემდეგ, ისლამი მაინც ისეთივე იქნებოდა, როგორიც დღესაა. ხოლო ქრისტიანობა იესო ქრისტეს გარეშე თავის უკიდურეს და უმნიშვნელოვანეს საზრეს დაკარგავდა. და აი ცენტრალური მომენტი რა თქმა უნდა ქრისტიანობისთვის რატომ იყო აუცილებელი ქრისტეს სიკვდილი ჯვარცმა აი ამაზე წერს მართლაც საჭირო მართლაც აუცილებელი თუ იყო ქრისტეს სიკვდილი შეკითხვას უსვა ის გამუდმებით იმეორებდა რომ ეს უნდა მომხდარიყო რატომ იკითხავთ თქვენ ერთ-ერთ ეპისტოლეში ნათქვამია რატომაა რომ მისთვის კუთვნილი სიხარულის ნაცვლად ღმერთმკაცმა ამ ქვეყნად ტანჯვა ჰპოვა იმიტომ რომ როგორც ბიბლია გვამცნობს ქვეყანა ბოროტებაშია დანთქმული და თუ კი ღვთიური ნათელი და მშვენიერი შემოდის ჩვენთან ამ სამყაროში ის შეუძლებელია ჩვენთან შეხებისას არ გაიტანჯოს ქრისტეს ტანჯვა ჩვენი ცოდვების გამოსაწყიდელი ვნება გეციმანის ბაღში როდი დაიწყო არც გოლგოთაზე არამედ იმ ღამით როცა ის იშვა ადამიანებს შორის ცხოვრებისას ის ყოველ წუთს და ყოველ წამს იტანჯებოდა
ერთხელ ოხრაც კი აღმოხდა. ურწმუნო და უკეთო რომ მოდმავ, როდენდის ვიქნები თქვენთან, როდენდის უნდა გითმინოთ. მისი მნება აუცილებელი იყო ჩვენთვის, რადგან ის ან უნდა მოსულიყო ჩვენთან და გატანჯულიყო, ან ტანჯვისაგან უნდა განთავისუფლებულიყო, მაგრამ ამით ჩვენს გაგშორებოდა. და ესაც წავიკითხავ ეკლესიის არსზე, და მნიშვნელობაზე, ხო? ნიკეო კონსტანტინოპოლის სარწმუნოების სიმბოლოში ნახსენებია, ხო, რომ წამს ეკლესია, ერთი კათოლიკე და 60 ქულო ეკლესია. აი რატომ? და ესეც ძალიან საბჭოთა ადამიანისთვის ძალიან ისეთი კითხვა იყო, რომ ჩემთვის არაერთხელ უთქვამთ, ქრისტეს მოძღვრება მშვენიერია, სახარება დიდებულია, მაგრამ რა შუაშია ეკლესია? მაშინ იმდენი უარყოფითი რამ მოხდაო. დიახ, უარყოფითი ბევრი ყოფილა, მაგრამ ვიდრე ასე ვიტყვით, ვიდრე საკრებულოს ცნებას საბოლოოდ უარყოფთ, მოდით დავფიქრდეთ, ეს რომ მისი ეკლესიაა. მან ის 2000 წლის წინა დააარსა და თქვა, რომ ჯოჯოხეთის ბჭენი ვერ სძლევენ მას და ის მასში არის მუდამ უკუნითი უკუნისამდე. რა კი ასეა, ესე იგი მას არ სურდა, რომ ჭეშმარიტებას განმარტოვებით ჩავწვდომოდით. თითოეული თავთავის დაცალკევებულ სამყაროში. არამედ სურდა ეს ერთად გვეკეთებინა. მართალია ეს რთულია, მართალია ნებისმიერი ადამიანური ერთობა ცდუნების, უთანხმოების, ხიბლის საფრთხეს შეიცავს, მაგრამ მან ასე ისურვა. ვიმეორებ, ეს მისი ნება იყო, მისი ეკლესია, მისი სული, რომელიც მასში დღესაც არის. აი ეს ცოცხალი ქრისტე, მგონი აი თავარი არის ალექსანდრე მენის ქადაგებაში და ის პიროვნებაში დიდი მადლობა და ახლა თუ ჩვენ მოგზაურობთ გოგონება მოგზაურობთ ეხლა ჩვენ რუსულ საგალობლებს მიუძღვნით ალექსანდრე მენის ხსოვნას Oh
თეოლოგს, რომელიც ძალიან ბევრს მუშაობს საქართველოში, შესაბამისად აი ამ რელიგიური ცოდნის გავრცელებისათვის, ქრისტიანული ცოდნის გავრცელებისათვის შესანიშნავ ჟურნალს გამოსცემდა წლების მანძილზე ემაოს, სადაც შესანიშნავი წერილები იბეჭდებოდა და ძალიან წყლის რომ აღარ გამოდის. დიდი მადლობა. არა ისე მირჩევნია, ხო ისმის? ხო ისე მირჩევნია. ხო, მე აი ნაირამ ძალიან მთხოვა, თორე არ მეყოფოდა ავხედობა. აი გამოსვლის, იმიტომ რომ არის ვინც ბევრად უკეთ იცნობდა ალბათ ჩვენი ქალაქში ალექსანდრე მენს, მაგრამ მაინც 2 სიტყვას გეტყვით. არ ვიცი რა დავამატოროთ უკვე მოისმინეთ, მაგრამ შევეცდები 2 სიტყვა გითხრათ. პირველ რიგში მე ვიტყოდი, რომ ალექსანდრე მენიზე, როდესაც პირველი ვფიქრობ, ეს არის სწორედ სახარება, რომ ის არის სწორედ იყო მქადაგებელი სახარების. და გვახსენდება ალბათ ყველა სახარება, სადაც იესომ უთხრა თავის მოწაფეებს, წარვედით და მოიმოწაფენით, წადით და იქადაგეთ სახარება და სახარება იგულისხმება არა მარტო წიგნი, არა წიგნი, არამედ სწორედ კეთილი ცნობა. და მეორე რაც მახსენდება, რომ არავინ არ ანთებს სანთელს და არ დადებს მაგიდის ქვეშ, არამედ დადებს მაგიდაზე, იმისათვის რომ ყველამ დაინახოს და მართლაც არ აქვს მნიშვნელობა რომელ პატარა სოფელში იყო ის და როგორ უდაბნოში იყო და უდაბნოში ჩვენ გულისხმობთ სწორედ სულიერ უდაბნოს ის ანათებდა ისე რომ მას ხედავდნენ და მისკენ მიდიოდნენ. ეხლა მე რა შემიძლია ჩემ გამთქვა, მე ალექსანდრე მენი არის ზუსტად ჩემი მშობლების თანამედროვე, ესე იგი ზუსტად იმავე წელს დაიბადა ჩემი ორივე მშობელი და იმ წლებში მე მომიწია ყოფნა სწორედ მოსკოვში და მოსკოვის ოლქში 76 წლიდან ვსწავლობდი მოსკოვის უნივერსიტეტში და შემდეგ ვიყავი დუბლინში და სწორედ მაშინ მივედი მე ეკლესიაში 80-იანი წლების დასაწყისში და მართალია თვითონ ალექსანდრე მენითან არჩევს არ ყოფილვარ, მაგრამ ალექსანდრე მენზე რასაკვირველია ძალიან ბევრი სხვადასხვა გზიდან მესმოდა მასზე, შევხვედრივარ ბევრ ადამიანს, გამიგონია მასზე კარგიც და რასაკვირველია მისი, ასე ვთქვათ, მტრებისგანაც ბევრი გამიგონია კრიტიკა და ამიტომ შემიძლია ალბათ 1-2 სიტყვა ამაზე გითხრათ. რა პერიოდი იყო ეს პერიოდი, როდესაც ქადაგებდა ალექსანდრე მენი და მე აქ დავეყნობი სწორედ აი რაც წამიკითხავს მის გარშემო და რაც მსმენია სხვებისგან. ეს პერიოდი მე ძალიან კარგად მახსოვს, ანუ მე იქ ვიყავი სწორედ 70-იან წლებში, 70-იან წლების ბოლო 80-იან დასაწყისში, ეს იყო რასაკვირველია დეპრესიული წლები. არავის რასაკვირველია არავის აღარ წამდა კომუნიზმის. რასაკვირველია იყო ის вечный вопросы, რასაც ჩვენ აქ მოусმინეთ, მარადიული კითხვები, რომლებიც რასაკვირველია იდგა, საიდან ვარ ჩვენ, საიდან მოვედი, საით მივდივარ, რა არის საზრისი ამ ცხოვრების, მაგრამ ადამიანები ძირითადად ეძებდნენ, ასე ვთქვათ, პასუხებს ეძებდნენ ფილოსოფიაში, მეცნიერებაში, მეც ვთქვათ, ფიზიკოსი გავხდი და ფიზიკას, იმიტომ დავეწაფე, მაინტერესებდა ფიზიკა არა მხოლოდ როგორც აი თქვა ტექნიკური რაღაც, არამედ როგორც აი მისი კავშირი ფილოსოფიასთან, ბუნების მეტყველებასთან. და ბევრი დაეწაფა, რასაკვირველია, მე არ მინდა სიტყვა რელიგია, იმდენად ესეთი სიტყვა არის ისეთი, რომ დაეწაფა სწორედ მიღმიერ გამოცდილებას, რწმენის საკითხებს და აი აქ ძირითადად იყო რა, ძირითადად იყო ან აღმოსავლური რელიგიები, რითაც იინტერესდებოდნენ, ან იყო ეს სინთეტური, ასე ვთქვათ, ახალი რელიგიები, იქნებოდა ეს ბლავატსკაია, იგივე თუ შტაინერი და იშვიათად, უფრო იშვიათად ქრისტიანობა. ქრისტიანობა გარკვეული აზრით, ასე ვთქვათ, დისკრედიტირებული იყო, აი მაგალითად დასავლური ქრისტიანობაზე სულ გვესმოდა, რომ აი გალილეო, ვთქვათ, გალილეოს უარი ათქმევინეს სიმართლეზე და ასე ვთქვათ, ინკვიზიცია და ასე შემდეგ, რაღაცნაირად რაც შეეხება ქრისტიანობას მართლმადიდებლობას, ეხლა საქართველოს ცოტა სხვა რამეა, საქართველოში ჩვენთან იყო ესეთი რაღაცნაირი ჩვენი
ცნობილი მითები, რომ ჩვენ ვიყავით თქვათ ყურეამს ქრისტიანობის და ვიცავდით ქრისტიანობას და თქვათ ჩვენთან მართლმადიდებლობა ქრისტიანობა დაკავშირებული იყო მაინც ჩვენ ისტორიასთან და ჩვენ ასე თქვათ აი დამოუკიდებლობის იდეასთან. და რუსეთში მაინც იშვიათად რომ ადამიანი თქვათ მოვიდოდა ქრისტიანობაში, მართლმადიდებლობაში, ის რაღაცნაირად მაინც უინტერესო და ჩამორჩენილობად იყო მიჩნეული, მით უმეტეს რომ ეხლა რუსული ლიტერატურიდან ჩვენ ვიცით, ასე თქვათ, ასე და საერთოდ ბოლო, ასე თქვათ, საუკუნე რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესია მაინც ასე თქვათ თავის სიმაღლეზე არ იდგა. და სწორედ ამ პერიოდში ქადაგებდა ალექსანდრე მენი და მან დაიწყო ქადაგება 60-იან წლებში, ანუ კიდევ უფრო ადრე. და ეს წლები შესანიშნავად წერს ამაზე სერგეი ავერინცევი, რომ ეს წლები კიდევ ბევრად უარესი იყო ვიდრე 70-იანი წლები. იმიტომ რომ 60-იან წლებში, თქვათ, 60-იანი წლები იყო წლები, როდესაც სტალინიზმი კი გადაილახა, მაგრამ ახალი ენერგიით, ასე თქვათ, წამოვიდა ეს ლენინის, ეგრეთ წოდებული ლენინის პრინციპებთან დაბრუნება, ახალი ენთუზიაზმი იყო, ახალი ასევე იყო, ახალი შემართება ჰქონდა ათეიზმს. და ყველაზე უძიმე რაც იყო 60-იან წლებში, როცა მან დაიწყო ქადაგება, ის იყო, რომ ქრისტიანი, ვინც მივიდოდა ეკლესიაში, განსხვავებით იმავე 70-იანი 80-იანი წლების, უყურებდნენ როგორც ჩამორჩენილ ადამიანს, ბევრად უფრო მეტად ვიდრე ვთქვათ 70-იანებში. ეს იყო რაღაცნაირი სრულიად გაუგებრობა და სწორედ ამ პერიოდში მას მოუწია ქადაგება. და როგორც გითხარით, ეს იყო რაღაცნაირი მართლაც უდაბნო, მაგრამ სასწაული სწორედ ამაში მდგომარეობს, სასწაული არის ნიშანი, ღმერთმა სწორედ მისცა ამ საზოგადოებას, ამ ქვეყანას, ამ შემთხვევაში შუაგულ რუსეთს მისცა ეს სასწაული ალექსანდრე მენის სახით და ეს არის სწორედ მისი, ასე ვთქვათ, ქრისტიანული მოღვაწეობა. ეხლა რა მინდა აქ რამდენი რამ მინდა აღნიშნო. პირველ რიგში რა საკვირველია? პირველ რიგში მე მინდა სწორედ დავეთანხმო ნაირას, რომ თავარი არის სწორედ აი ის ქადაგება და ის სიყვარული, რომელიც მას ჰქონდა. პირველ რიგში არა ცოდნა, არამედ სწორედ ის სიყვარული, რომელიც მას ჰქონდა, მოყვასის სიყვარული. რა არის მოყვასი და რა არის მოყვასის სიყვარული? მოყვასი ბევრ ენაში სწორედ ნიშნავს იმ ადამიანს, რომელიც არის შენ გვერდით, რომელიც ღვთის განგებით მოუწია, რომ შენ მის გვერდით ხარ. იმიტომ რომ ძალიან ადვილია ქრისტიანობა განერიდო მთელ სამყაროს თქვა, რომ ეს ყველაფერი არის ძალიან ცუდი, ვიცით რომ ცუდია და შენი ასე თქვა ჭყალებში სიწმინდე შეინარჩუნო, მაგრამ ის სწორედ იყო ჩაფლული სწორედ ამ საზოგადოებაში და როგორც სწორედ ავერინცევი წერს, ეს იყო ნამდვილად ველური ადამიანები, საბჭოთა ინტელიგენცია, ის ამბობს, მე არ ვამბობ, რომ და მეც ალბათ ამ ინტელიგენციის წარმომადგენელი ვიყავ, ეს ინტელიგენცია იყო სრულიად ველური რელიგიის, ანუ რწმენის საკითხებში და ამ ველურ და ამ უდაბნო გარემოში მას მოუწია მოღვაწეობა და ძალიან ბევრი სწორედ მოაქცია. და მინდა ვთქვა კიდევ ასევე დავესესხები ავერინცევს, რომ ავერინცევი ამბობს ესეთ რამეს, რომ ნიშე ამბობდა, რომ უყურებ მე ამ ქრისტიანებს, ისინი არიან უნგელოსთ, აი ნაირამ უკეთიცის უნგელოსთ ნიშნავს, რომ არ არიან დახსნებები, თითქოს ქრისტიანობა ქადაგებს, რომ ჩვენ ვართ განთავისუფლებული. ქრისტე მოგვიტანა თავისუფლება, გაგვანთავისუფლა სიკვდილისგან, განთავისუფლა ცოდვისაგან. და ჩვენ თითქოს უნდა ვიყოთ მხიარულები და ეს მხიარულება ხშირად არ აქვს ქრისტიანებს და სწორედ ავერინცევი ამბობს, რომ ალექსანდრე მენი იყო ადამიანი, რომელსაც ამას ვერ იტყოდი, ის იყო ძალიან მხიარული, იუმორი, სულ იყო, ასე ვთქვათ, კარგ ხასიათზე, აი ხშირად ამბობს დედაჩემი, რომ რუსული გამოთქმაა, რომ быть веселым это вежливо. იცი რამდენჯერ ხედავ ჩვენ გარშემო ადამიანი როგორ ახარ დაიწყებს რა ცუდად არის. იმაზე მოყოლას. ეს
მენი იყო საოცარი ადამიანი, რომელიც სწორედ იყო მხიარული და ხალხი ამ ხალის გადასცემდა. და მე მახსენდება სხვა დიდი ასევე რუსეთის ეკლესიის წარმომადგენელი ალექსანდრე შმერმანი, რომელიც ამბობს, რა სასწაული მოხდა ეს პირველ საუკუნეებში, როგორ მოხდა, რომ ქრისტიანებმა ესე სწრაფად დაიპყრეს ეს იმპერია, როდესაც ხელში იარაღი არ აუღიათ, ყოველ შემთხვევაში პირველი სამი საუკუნე ქრისტიანებს საკუთარი თავის დასაცავად იარაღი არ აუღიათ ხელში. და ის ამბობს, რომ ალბათ ისინი ისე მათი სახე ანათებდა რაღაც სხვა, ასე ვთქვათ, სინათლეს. და ხალხი მიდიოდა ქრისტიანებისკენ და სწორედ ასეთი ქრისტიანი, თვითონ ქრისტიანი იყო ალექსანდრე მენი. აი ძირითადად რაც მე მინდოდა მეთქვა და დიდი მადლობა პირველ რიგში ნაირას რომ კი ბატონო, მტრები, აიცით რა არის საქმე? ორ რამეს ვიტყვი ამ მტრებზე. ერთი არის რომ ქადაგებელი არის ყოველთვის გარკვეული აზრით თავის სიტყვაში არის ძალიან თავისუფალი უნდა იყოს შენ. აი როგორც პავლე მოციქული ამბობს რომ ყველასთვის ვიყავი ყველა და შეგახსენებთ პავლე მოციქული როდესაც უქადაგებდა ბერძნებს ათენში ამბობდა დაიწყო იქიდან რომ თქვენ რა ღვთისმოსავი ხალხი ყოფილიყართ, რამდენი კერპები ყავთო, ხო? მე ესე მესმის ეს წინადადება რომ პირიქით ისიც კითხვა რა კარგია რომ ბევრი კერპები ყავთო. ანუ აბსოლუტურად არაქრისტიანული რამე. ხშირად, როდესაც ქადაგებელია, მით უმეტეს ქადაგებს ესეთ ადამიანებთან, ხშირად მან შეიძლება ისეთი რამე თქვას, რაც ძალიან ისეთი, როგორ გითხრათ, აი ისეთი აი კანონისტისთვის შეიძლება ის იყოს ყურში მოხდეს, შეიძლება მისთვის იყოს მიუღებელი. აი ერთ მაგალითს გეტყვით. მაგალითად მასე ამბობდნენ რომ ის არის ეკუმენისტი. ჯერტი რას ნიშნავს ეს ეკუმენიზმი? ეკუმენიზმი შემიძლია მოვიყვანოთ 9 სხვადასხვა გაგება ამ ეკუმენიზმის. ალექსანდრე მენი იყო ყველაფერში, იყო ასევე ოქროს, შუალედის, ანუ სამეუფო გზის მომხრე. და ის ეკუმენიზმზე რაც მე წამიკითხავს მას, ის ამბობდა რომ რას გულისხმობ ჩვენ ეკუმენიზმის ქვეშ? მე არა ვარ იმ ეკუმენიზმის მომხრე, რომელიც არაფერს არ უყურებს და უნდა რომ ყველა მიმართულება, ყველა ჩაყაროს ერთში, მაგრამ მე უყურებ ეკუმენის როგორც დიალოგს და როგორც მეგობრობას და როგორც წუხილს იმაზე, რომ ჩვენ არა ვართ ერთად. აი ეს არის სწორედ ეკუმენიზმი და მტრები რასაკვირველია მას ყავდა, მე არ მინდა რომ ეს ყველა მისი მტერი, ასე ვთქვათ, ეხლა განვიკითხო და რაღაცა, ზოგი ცხადია რომ ცდებოდა და ზოგი გულწრფელად ცდებოდა, მაგრამ ჭეშმარიტ ქადაგებას ყოველთვის ყავს მტრები. მე მინდა ვთქო რომ გამოვიდეს ვიკა ნავერიანი, ჩემი მეგობარი, რომელიც უშუალოდ იცნობდა ალექსანდრე მენს, ის ღვთისმსახურებებზე დადიოდა და რომელიც რაღაც 6-7 წლის წინ მოსკოვიდან თბილისში გადმოსახლდა თავის ოჯახთან ერთად. ვიკა, ძალიან გთხოვ, ერთი-ორი სიტყვით, შენ ახლა ცოცხალი მოწმე ხარ, მოდი განაცვალე, ერთი-ორი სიტყვა გითხარი. მე მქონდა ბედნიერება, რა თქმა უნდა, მეყურა მისი ღვთისმსახურებისთვის, მისი ლიტურგიისათვის ეს იყო ნამდვილი გამოვლინება ქრისტეს სიყვარულისა, რომელიც ჩვენ ძალიან იაფად გვინდა ვიყიდოთ, მაგრამ არ გამოგვდის. მან ყველაფერი გაიღო იმისთვის, რომ ქრისტეს სიყვარულისთვის იმდენად ქონდა გასიხორცებული ეს, რომ მისთვის ეს იყო ყველაფერი. ნუ უბრალოდ ერთ ლიტურგიაზე მოგეყვებით, როცა მე ჩავედი ახალ სოფელში, ნოეჯერიმნე მის რაიონი სერგეო პასად, და იმ დღეს იკითხებოდა დავიკავებ და თქვენი საუბრით. მე დავიკავებ. იმ დღეს იკითხებოდა, ასე დავიკავო, ხო? იმ დღეს იკითხებოდა, როცა პეტრეს მოუნდა წყალზე გავლა. და უთხრა, გამოდიო. წაიკითხა ეს სახარება და
დახურა და გადადო გვერდზე და მთელი თავისი სიყვარული, მთელი თავისი, ესე იგი, როცა ადამიანი არის, თქვათ, დიდი და ლამაზი, ეს ჯერ კიდევ არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ როცა შიგნით არის სავსე, როგორც ჭურჭელი სიყვარულით, ეს უკვე იყო ძალიან მნიშვნელოვანი შემოbrunება მრევლისკენ. და გვითხრა, რას ნიშნავს, რომ პეტრემ გადადგა ერთი ნაბიჯი და მერე ჩაძირვა დაიწყო. მაგრამ ხელი გაიწოდა და მიშველეო. მაშინ ჩვენ მოგვიბრუნდა და გვეუბნება. რამდენია ისეთი, რომელიც აი ცხოვრების ზღვაზე გადის, ფეხი დაუწდება, მაგრამ ვერც გაიგებს და არც შესთხოვს ქრისტეს მიშველეო. და ესე იგი, იმდენად მნიშვნელოვანი იყო ეს დღე, ეს კვირა დღე ჩემთვის, რომ აი როგორც დიდი ტილო ისე მაქვს უკვე ჩემს მეხსიერებაში ჩარჩენილი. მარტო ეს რომ მქონოდა და მეტი არაფერი ჩემთვის საკმარისი იყო, რომ გამეგო, რომ არის ამ ქვეყნად ადამიანი, რომელსაც აქვს განცდა ქრისტეს სიყვარულისა და რომელიც მზად არის მთელი თავისი სიცოცხლე უკან მოუხედავად როგორც წყალვარდნილი ესე უკან მოუხედავად მისცეს ყველაფერი ამ სიყვარულს დაუნანებლად. ამიტომ იყო რომ რამდენჯერაც მატარებელში დაიჭერდნენ, იმიტომ რომ იქ წერდა თავის ნაწერებს, იმიტომ რომ ჩამოდიოდა მოსკოვში და ნახულობდით იმ დარბაზს, სადაც უნდა მოგვესმინა მისთვის და მე იქიდან მიდიოდა რომ ემსახურა საღამოს ლოცვაზე მდგარიყო და არაფერს არ ტოვებდა, ამიტომ გზაში სულ წერდა მატარებელში. ესე იგი, მისთვის არ იყო საერთოდ თავისუფალი დრო. მაგრამ ერთი რამე რომ არ თქვა, ახლა მე ცოტა შემწყობა მისი სახის წინაშე. ეს იყო, როცა მოკლეს, მე ვიყავი ერთ-ერთ ეკლესიაში მოსკოვის და გამოვიდა მღვდელი და გამოაცხადა, რომ მოკლეს უფლისწული. მაგრამ ეს არ იყო მწუხარე მღვდელი, ეს თითქოს მაცნედ მოგვევლინა, რომ მოკლეს. მაგრამ მე ყველა მიცოდა რისთვისაც მოკლეს, იმიტომ მოკლეს, რომ თავისუფლება, რომელსაც მხოლოდ დიდი სიყვარული გვაძლევს, ჰქონდა მას. და მის მოწაფეებსაც გადასცა ეგ, მაგრამ არა იმდენად, რამდენადაც თვითონ ესე თავგანწირული არავინ არ ყოფილა, როგორც მამა ალექსანდრე იყო. ესეთი დიდი სიყვარულის მატარებელი, ესეთი დიდი ისტორიის მატარებელი, რომელიც აი თითქოს მართლა მოუვლინა იმ დროს იმ პერიოდში რუსეთს და მართლა შეიცვალა მას მერე ყველაფერი. რელიგია, როგორც ასეთი მამა ალექსანდრე ამბობდა, რომ რელიგია ეს იარაღს გავსო. და იარაღი როგორც ასეთი შეიძლება გამოიყენო შენ სასიკეთოდ და შეიძლება გამოიყენო შენმა მტერმა არასასიკეთოდ. ამიტომ რელიგია როგორც ასეთი არ უნდა იყოს როგორც რელიგია, არამედ უნდა იყოს შენ მატარებელი, რამდენიც შეგიძლია დაუზარებლად უნდა ატარო ის სიყვარული, რომელიც ქრისტემ მოგვიტანა ჩვენ. მაპატიეთ. ელენე გოგოძე, მოგესალმებით. ელენე გოგოძე, რომელიც თემატურად ავე მარია უნდა დაეკრა სამწუხაროდ კონცერტმეისტერს რაღაც ისეთი შემთხვევა და ამიტომ თითქმის პასუხობს გია ყანჩელს შეასრულებს ის აქ არის და
სიტყვას ნებამიგოდი წარმოგიდგინოთ, ვინც არ იცნობთ, ბატონი გურამ ლებანიძე, შესანიშნავი ენათმეცნიერი, კულტურის ფილოსოფოსი, ილიას უნივერსიტეტის ემერიტუსი და ასე შემდეგ. ჩვენი მეგობარი და ძალიან სულიერი ადამიანი. დაგიჭერს არ მინდა არ მოყვასეთ უკასრავად, მაგრამ ძალიან ძნელია რამე დაუმატო იმას, რაც აქამდე ითქვა. იმიტომ ლაპარაკი იყო მენზე, როგორც ადამიანზე, პიროვნებაზე. აქ რამის დამატება შეუძლებელია. ისე თქვა შეიძლება კიდე. რაკი ალექსანდრე მენი იყო ქრისტიანი და ქრისტიანობის გადაგებელი, არა რა თქმა უნდა მასზე საუბარი, მისი გახსენება აუცილებლად მინდა თუ არა უკავშირდება იმას, რა შეიძლება ნიშნავდეს ქრისტიანობა დღეს. და მიმაგონდება ერთ-ერთი მართლმადიდებელი წერლის ფლოროვსკის სიტყვები, რომ თანამედროვეობას, ელის თანამედროვეობას ენატრება ახალი ქრისტიანული სინთეზი. ესე იგი, ენატრება ის, რომ ისტორია, როგორც ისტორია და ისტორია ამ სიტყვის ფართო გაგებით, რაც თანამედროვეობა ყველაფერი იქნას დანახული და გაგებული ქრისტიანულად. მაგრამ იმისთვის, რომ ასეთი სინთეზი მოხდეს,
საჭიროა ადამიანი, რომელიც მთელი ისტორიის მანძილზე და მთელი ისტორიის იყო ქრისტიანობის ასე ვთქვათ განმასახიერებელი. როცა ლაპარაკია მენზე, ჩვენ არ უნდა დაგავიწყდეს, რომ ალექსანდრე მენი იყო წარმოშობით ებრაელი. ეს კი ნიშნავს იმას, რომ ალექსანდრე მენის სახით, ალექსანდრე მენის ამ ქვეყნად ჩვენთან ერთად ყოფნით ებრაელმა ხალხმა კიდევ ერთხელ გვაღირსა ის, რასაც ქრისტიანობა ქვია ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. ესე იგი, ალექსანდრე მენი განასახიერებდა ქრისტიანობას მთელი მისი არა მხოლოდ სულიერი, არამედ ისტორიული ნაგებითაც კი. ამიტომაც არის, რომ მენი ჩვენთვის გახდა ის, რასაც მოძახილი ქვია. რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ მთელი სისრულით უნდა აღვიქვათ, დავინახოთ ის, რასაც წარმოადგენდა მენი, მაგრამ მენი წარმოადგენდა იმას, რასაც წარმოადგენს მთელი ისტორიის გათვალისწინებით. ამიტომ ერთადერთი რაც მე შემიძლია დავუმატოთ დღევანდელ აქ ნათქვამს, იმიტომ რომ მე არ მქონია უშუალო შეხება, რა თქმა უნდა, მენთან, მაგრამ მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ შეუძლებელია დღეს ვილაპარაკოთ იმ ქრისტიანულ სინთეზზე, რომელსაც როგორც ნათქვამია, რომელსაც ნატრობს მთელი სამყარო, თუ ალექსანდრე მენს არ აღიქვათ მთელი მის არა მხოლოდ სულიერი, არამედ ისტორიული სისრულითაც. ეს ისტორიული სისრული კი მის სულიერ სისრულისთან ერთად გულისხმობს იმას, რომ ალექსანდრე მენი მაინც საბოლოო ანგარიშში წარმოადგენდა იმ დიდ საჩუქარს, რომელიც ჩვენ ყველას გამოიკვეთა ებრაელმა ხალხმა. ამის დავიწყება არ შეიძლება. დიდი მადლობა, რომ ძალიან კარგი აქცენტი იყო. სხვადასხვაშორის მაგას აუმატებდნენ, რომ ასეთი დიდი სინთეზის პროექტი პირველად ჰქონდა ნოვალისი. იმიტომ ნოვალისი იყო ბუნებისმეტყველიც, ერთდროულად პოეტიც, ფილოსოფოსიც და მისტიკოსიც და როგორც მის ჩანაწერებში ჩანს, სწორედ ამაზე მუშაობდა, რომ ისტორია, ფილოსოფია, თეოლოგია და მეცნიერება გაერთიანებინა სწორედ ამ ქრისტიანობის სინთეზში. და ძალიან უყვარდა ნოვალისი მენს. და ციტირებს ხოლმე ყოველთვის მის ერთ ფრაზას: იესო ქრისტე ბუნების მესია. ანუ მთელი სამყაროს მხსნელი და არა მხოლოდ ადამიანების. ეხლა ჩვენ ისევ მოусმინოთ რუსულ საგალობლებს და ამით შეგვიძლია
ჩვენი დღევანდელი საღამო დავამთავრე. Величи душа моя Господа, и возрадовался дух мой о Боге спасе моем, честнейшую Херувим и славнейшую без сравнения Серафим, без истления Бога слова росшую, сущую Богородицу Тебя величаем, яко презрено смирение рабы своей, всего отныне ублажен на все роди, честнейшую Херувим и славнейшую без сравнения Серафим, без истления Бога слова росшую, сущую Богородицу Тебя величаем, яко сотвори мне величественный, и святое имя Его и милость Его груди родов боящийся Его, честнейшую Херувим и славнейшую без сравнения Серафим, без истления Бога слова росшую, сущую Богородицу Тебя величаем, сотвори державу мышцею своею, расточи гордая мыслью сердца их, честнейшую Херувим и славнейшую без сравнения Серафим, без истления Бога слова росшую, сущую Богородицу Тебя величаем, низ ложи сильные со престола вознеси смиренные, алчущие исполни благи богатящиеся отпустичи, честнейшую Херувим и славнейшую без сравнения Серафим, без истления Бога слова росшую, сущую Богородицу Тебя величаем, Господи от Израиля отрока своего помянуте милости, яко же глагола к отцам нашим Аврааму и семени его даже до века, честнейшую Херувим и славнейшую без сравнения Серафим, без истления Бога слова росшую, сущую Богородицу Тебя величаем. მე მეგონა წახვედი და რომ ვერ გხედავდი იქა ეხა მითხრას რომ კუთხეში დაჭდა თუ შეიძლება ლევან ერთი ორი სიტყვა ლევან გიგინეიშვილს წარდგენა არ სჭირდება ძალიან ცნობილი ადამიანია ჩვენი შესანიშნავი ჰუმანიტარული სფეროს უბრწყინვალესი წარმომადგენელი პროფესორი და რაც ჩემთვის განსაკუთრებით ძვირფასია ის არის არა მხოლოდ ასე თქვა კლასიკური ლიტერატურის ფილოსოფიის შუა საუკუნეების ბრწყინვალე მცოდნე და ინტერპრეტატორი არამედ ჩემთვის პირველად ქართული ლიტერატურისა და კულტურის შესანიშნავი წამკითხველი ახალი და თავიდან ლევან არ ველოდი რომ ხალხს მომზადებელი ვარ და ასე რა ყველანი მომზადებელი არავინ არ ფაკულტეტის სპეციალისტი საბგეზოს რო ვიტყვით არ უნდა იცოდე რასაც ციკას რო აიღებ რაზე ვაპარაკებ და ესე ვარ მეც ახლა 90 წლებში დავინტერესდი ქრისტიანობით
ჩემო დედაშვილმა ამერიკელი ცოლი მოიყვანა და ჩემო დედაშვილმა ამერიკელი ცოლი მოიყვანა პროტესტანტი და 90-იანი ძალიან მორწმუნე გოგო იყო და აი პირველად ეს ქრისტიანული ლიტერატურა მისგან გავიცანი და ეს იყო კლაივ ლუისის Near Christianity, უბრალოდ ქრისტიანობა ეს წიგნი იყო. მე სხვა წიგნებიც იყო და აი დაინტერესდი ამ ლიტერატურით და ჩემს ქრისტიანობა აღმოჩნდა რომ თურმე ნამდვილად ცოცხალი ფილოსოფია, რელიგია, რაც სერიოზული ამბავია, არ არის მარტო კვერცხების შეგება და რიტუალი და მარტო ტრადიცია კი არა, არამედ რეალურად ხალხი ამით ცხოვრობს და ამერიკაში ჩავდით, მე წაგვიყვანა კიდეც ბიბლიურ სწავლებებზე კეითმა და მე საქართველოს ჩავდი კიდე სხვა ლიტერატურასაც დავინტერესდი, მე გაბრიელ ეპისკოპოსს კითხულობდი და ალექსანდრე მენიც აი ამ დროს გამოჩნდა ჩემს ორბიტაში და ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. მაშინ ისკუსტვა კინო გამოდიოდა იქ ჟურნალი და იქ ალექსანდრე მენის ქადაგებებს კითხულობდი და აი სისაღე იყო ჩემს დანიშნული ლევან ელაპარაკა რაც მისტიკისკენ და რაღაცა სასწავლებისკენ მიდრეკილება რო იყო და რაღაცა ეს ალექსანდრე მენი აჩვენებდა რომ ეს არ არის მთავარი სარწმუნოებაში, პირიქით და სარწმუნოებაში ძალიან მთავარია ეს საღი აზრი, სიყვარული, მცნებების შესრულება და არა სასწაულები. ასე ისკუსტვა კინოში ეგეთი ქადაგება წავიკითხე, ესეთი განმარტება ქონდა იმ იგავის, როცა ლაზარეს აბრამის კერძზე დადებს თავს, ეს ლაზარე ღარიბი კაცი იყო, არაფერად არ აგდებოდა და ის მდიდარი კაცი კიდე წავიდა ჯოჯოხეთში და მოგეთ ითხოვს ეს მდიდარი კაცი რომ ლაზარეო გაუშიო ჩემ ძმებთანო რომ არ იცხოვრო ცუდი ცხოვრებით რომ იქ არ მოხდნენ სადაც მე ვარო. ხო და ეს მცნავრია რომ თვითონ ეს ჯოჯოხეთიდანაც ეს კაცი თავის ძმებზე ზრუნავს, ეს ძალიან საინტერესოა. მაგრამ მე ანუ იქაც კი სიყვარული არის ჯოჯოხეთში. მაგრამ ეს ალექსანდრე მენი ამბობს რომ არაო აბრაამი პასუხობს თუ ხო აქვს წინასწარმეტყველები და ბიბლია ხო აქვს ხო იციან 10 მცნებებიო 10 მცნებაო და რაცა აი იცხოვრონ იცოო და არაფერი არ დაემართებათო და არაო მცნებები თუ ეგ მესმისო მაგრამ ვიღაცა კრეთ თუ აღდგებო აზარე თუ მივა მათთანო აი მაშინ ისინი ნამდვილად დაიწყებენ სწორად ცხოვრებას ან სასწაულს რო ნახავენ. აბრაამი პასუხობს, არაო, თუ მცნებებს არ ისმენენ და ბიბლიას არ კითხულობენ, მაშინ ვიღაცამ ტროიქთაც რო ადგესო, ისინი მაინც არ მოექცევიან. და მენს ჰქონდა ამაზე განმარტება, რომ არ შეიძლება, ანუ ასე სასწაულზე აგება სარწმუნოების არ შეიძლება. პირიქით, როცა შენ სასწაული მოწყდება ადამიანობასო, საღას სიყვარულსო, მაშინ ის სასწაულები და სასწაულზე აგებული სარწმუნოებას დაიმსხვრება. ფრაზაც კი მაქვს რუსულად ვერა лишён человечности потерпит корабли крушение. ანუ ის სარწმუნოება რომელიც მოწყდება ადამიანობას და საღას და სიყვარულს და ცნებებს აი ის დაიმსხვრება. და ეს დიდი გაკვეთილი იყო ჩემზე, ამიტომ ეს მიმართულება ასე ვთქვათ ჩემ ქრისტიანობასაც აი ამ ასეთმა ფიქრებმა მისცეს და ძალიან მადლობელი ვარ ამისთვის. ინდივიდუალურად ყველა ჩვენგანის ცხოვრებაში როდის შემოვიდა ალექსანდრე მენი და აი როგორი გარდაქმნა მოახდინა და როგორ შეეწია ჩვენ სულიერ განვითარებას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა მე მას წავიკითხავთ მოგონებას ერთი ადამიანისას, ეს არის ალექსანდრე ლევი, ასეთი ფსიქოთერაპევტი, ძალიან ცნობილი რუსი მოგეხსენებათ და ამავე დროს მწერალი, რომელიც თავის გამოცდილებაზე წერდა წიგნებს და ძალიან საინტერესო წიგნებს წერდა და არსებობს ეს წიგნები და ალექსანდრე მენს მოსწონდა ეს წიგნები. და ის ხანდახან ახერხებდა ხოლმე დასვენებას კოქტებელში, ხო, ყირიმშია, ხო, ეს ყირიმში, ხო. და ეს აღმოჩნდა რომ ეს ლევიც ვლადიმერ ლევი, ხო, ვლადიმერ ლევი იქ ისვენებს. და ეს ახლა ეს ვლადიმერ ლევი იგონებს. ესე იგი, კოქტებელში პლაჟის მახლობლად ერთ-ერთ ქუჩაზე მომიახლოვდა ქერათმიანი ახალგაზრდა კაცი. თავი გამაცნო როგორც დიაკვანმა ალექსანდრე ბორისოვმა. აი სწორედ ის მღვდელი, რომელიც ჩაენაცვლა შემდეგ მამა ალექსანდრეს
მისი გარდაცვალების შემდეგ. და მითხრა, თქვენი გაცნობა სურს მამა ალექსანდრე მენს, ღმერთს. მას თქვენი წიგნები აქვს წაკითხული. დიაკონის მომართვაში რაღაც სიფრთხილე იგრძნობოდა. ახლა მიკვირს, მაგრამ მაშინ ნამდვილად ასე იყო. მე არა მხოლოდ არ ვიცოდი, ვინ იყო ალექსანდრე მენი. მანამდე არც ერთი ცოცხალი მღვდელი არ მყავდა ნანახი. გულისხმობდი, რომ მსგავსი არსებები ამ ქვეყნიურ სიცოცხლეში არ ჭაჭანებდნენ. არამედ სადღაც ნახევრად არ ყოფნაში ლევდნენ თავიანთ დღეებს დახავსებულ დედაბრებსა და შიზოფრენიკებს შორის. ესენი გონებს და საღამოს გაუგებარი მღელვალებით ველოდის სტუმარს. დიაკვანთან ერთად გამომეცხადა სრულიად მოულოდნელი გარეგნობის კაცი, მაგრამ ისეთი გარეგნობის, რომელსაც თითქოს მთელი ცხოვრება ვიცნობდი, ან რომელიმე სხვა ცხოვრებიდან მემშობლიურებოდა. სულუկ საზაფხულო კოსტუმში, არც თუ მაღალი, მაგრამ ძალიან დიდი. ამ შთაბეჭდილებას მისი ზომიერად ჩაფსკვნილი სხეულის აგებულება არ იწვევდა. არც ხაზგასმული დიდმნიშვნელოვნება და სოლიდურობა, რაც მას საერთოდ არ გააჩნდა. თვით დიდებული თავიც კი არა, შუბლის მანათობელი ძალმოსილებით, ტალღოვანი შავი თმის ბარახში, თმისა ისის იყო, რომ იწყებდა გაჭაღარავებას. მისი სიდიდე ადგილს არ იკავებდა, არამედ მხოლოდ შეიცავდა ყველაფერს. დიდი, უზომოდ დიდი იყო მისი არსება, უზარმაზარი სულიერი არსება. კიდევ როგორ გამოვთქვა, ჰარმონიული სრულხმოვანების აკორდი, არადამტკბარი რბილი ბარიტონი, ორატორული, განმგებელი ძალის მარაგით, ვლასნაია სილა, მარაგით, ზაპას ვლასნაისი, თვალების უძველესი ჭრილები, ფრთებივით წარბებიანი, გასაოცრად გრძელ წამწამებში ჩამჯდარი, სინათლე სვეტაჟიზმ, უგავარით вот это слово, სვეტაჟიზმ, სინათლე სიცოცხლის ჩქერებს ისროდნენ. ღმერთო ჩემო, ეს ხომ ლამაზია. უცებ მივხვდი, იმიტომ მღვდელი საშინელება წარმოედგინა და ეს ხომ ლამაზია. მეფურად ლამაზი. ასეთი სილამაზის შეყვარება შეიძლება. პირველივე წუთებიდან დამავიწყდა, რომ ეს ღვთისმსახური იყო, ისე უბრალოდ და მხიარულად წავიდა საუბარი. კითხა, ეს ხო ფსიქოთერაპევტია, რომ თქვენ ნაგვარ მხოლოდ ავადმყოფობის გამო არ მოგმართავენ, არამედ შეკითხვებითაც, ვთქვათ სიცოცხლის აზრის შესახებ. მე თვითონ ვეძებ ვის მიმართო, სიკვდილის აზრის შესახებ. ჩვენც ვეძებთ, ამას მენი ამბობს, ჩვენც ვეძებთ. მოცინარი მზერა აუღელებელი დიაკონის მიმართულებით გააცურა. თუმცა ჩვენ ერთი ფანჯარა გვაქვს შეკითხვებისთვის. სპრავაჩნაია აკონო აქვს. იქ დიდხანს გვიწევს კაკული. ჩვენ ენაზე ამ ფანჯარას ლოცვა ჰქვია. და თქვენ შეიძლება რომელიმე ფილოსოფია გშველით. ეს რა პასუხობს ახლა ეს ფსიქოთერაპევტი. ჩვენ იმასაც დიდ გამარჯვებად თვლით, თუ დავამტკიცეთ, რომ ვინ ცხოვრების აზრზე ფიქრობს, აუცილებლად ფსიქოპატი არ არის. ხო. გინდას ფსიქიკურად იყოს ავად. ეს ხა მენიუბნება. რატომ არ უნდა ფიქრობდეს სიცოცხლის აზრზე? მე ვფიქრობ, ისინიც ფიქრობენ ამას. არარელიგიური ფსიქოთერაპია ეს არის უთავო მხედარი. მედიცინა რწმენის გარეშე ხორცის ფაბრიკაა. ჭეშმარიტი მეცნიერება რელიგიურია. ჭეშმარიტი რელიგია მეცნიერული. რწმენა ხელოვნების, ლიტერატურის, პოეზიის გულის ნერვია. თვით ღმერთის უარყოფაშიც კი. კაცობრიობა გადარჩება. და ხე მე მგონი თქვა შედგება სასტაიც человечество. მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ჭეშმარიტებისაკენ მიმავალი ყველა გზას შორის დამყარდება შეტყობინება, ანუ კავშირი. აი მთავარი
რაც იმ საღამოს მამა ალექსანდრესაგან გავიგონე. დღეს ეს თავისთავად ცხადი გვეჩვენება. ეხლა იგონებს არქიეპისკოპოსი ივან იურკოვიჩი, კათოლიკე. მაინც რა მადლი ეფინა ასეთი მამა ალექსანდრეს. მაგონდება ირინეი ლიონელის სიტყვები, ღვთის დიდება ცოცხალი ადამიანია. მამა ალექსანდრე ცოცხალი ადამიანია, ანუ გამჭვირვალე ადამიანი ღვთის წინაშე. ცხოვრები იმ ხატისა და მსგავსის მიხედვით, რადაც შექმნილი იყო თავისი შემოქმედის მიერ. ის შემოქმედებითობა, ის თავისუფლება, ის სილამაზე, ის მომხიბვლელობა, რაზედაც ლაპარაკობს, მასთან ურთიერთობაში მყოფი ყველა ადამიანი გაგვახედებს ღმერთისაკენ, ვისაც მამა ალექსანდრე არასოდეს არ აცილებდა მზერას. ყველაფერი წავა, კულტურები, ცივილიზაციები, ტრადიციები, მხოლოდ ქრისტე რჩება ყველაფერი ფერში. ამიტომ მამა ალექსანდრეს ქარიზმა არ ძველდება, არ კარგავს აქტუალობას. პირიქით, იხსნება სხვა კონფესიის მორწმუნეებისთვისაც, თვით ურწმუნოებისთვისაც. მე როგორც მრავალი კათოლიკე სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში მადლობელი ვარ მისი ძეკაცისა, ეს არის მისი ერთ-ერთი მთავარი წიგნი სიმჩილარიჩესკი. არაჩვეულებრივი წიგნია, საკვირველი გვერდებისათვის ქართულად თარგმნილია, ძალიან კარგი სამუშაოა შესრულებული. ბიბლიის ისტორიის მისეული წაკითხვისათვის. ერთდროულად მეცნიერულიც რომ არის და ცეცხლოვანიც, გამსჭვალული ღმერთის სიყვარული და მასთან სიახლოვის გამოცდილებით. აი ეს რომ მოგონებთ. და ახლა დავთავროთ. აი ეს რაირამ წაიკითხა ამ წიგნიდან ცვიტოჩკი ალექსანდრე მენის რუსულად არამე ქართულადაც შემიძლია ეს არის ხო წავიკითხოთ მაშინ რუსულად უბრალოდ ეს არის ის მომენტი საერთოდ აი ეს მოგონებები ესე იგი პატარა ამბები მისი ცოცხალის სიტყვა ძალიან ბევრი ვინც აქ იგონებს ალექსანდრე მენის ამბობს რომ აი ესეთი კონცენტრირებული იყო მისი პიროვნება რომ აი გავლაში ისე უბრალოდ ნათქვამი სიტყვა ძალიან მნიშვნელოვანი იყო და აზრით დატვირთული და ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ისი ზეპირის სიტყვები. და ესე იგი აპოკრიფებია ფაქტობრივად, პატარა ამბებია, ისევე როგორც რის მიხედვითაც დაერქვა ამ წიგნს ცვიტოჩკი ალექსანდრე მენა, თქვენ იცით ალბათ რომ არსებობს წიგნი ფრანცისკო ასიზელის ყვავილები, იფიორეტი დე სან ფრანჩესკო. და მართლა პატარა ყვავილებია და ისეთი ხალისით და როგორც გითხარით, თემატურად არის დაწყობილი და ერთ-ერთი ასეთია თემა არის ცხოველებზე. всякая дыхание, ყოველი სულდგმული. და ცხოველებზე რას ამბობენ? იხსენებს მარიანა ვეხავა. ეს მე ერთ-ერთ პუბლიკაციაში ალტერნატივაში ისე მომეწონა, მაგრამ ეს სხვა მოგონებების წიგნიდან იყო ძველიდან და ეს მოვიყვანე, მაგრამ ეხლა წავიკითხავ რუსულად. Александр Мень говорил, что хорошо, когда в нашей молитвенной жизни участвуют деревья, облака, птицы, пробегающие мимо дети, звезды. На каком-то праздничном обеде у нас дома, когда за столом сидело много гостей, с отцом Александром во главе, наша 7-летняя дочка спросила, а я встречу собаку Чапу после смерти. Куда улетела ее душа? У нее была душа, она была добрая, послушная, она всех любила. Так жалко, что она умерла. Все засмеялись. Но отец Александр ответил серьезно, без тени улыбки, с сочувствием. На этот счет существует две точки зрения. Первое, у животных есть душа, но нет духа. И эта душа возвращается после смерти собаки в общую собачность, как бы некую собачью идею, из которой она и происходила. Вторая, мы одухотворяем все, что любим. И животные приобретают индивидуальность благодаря нашей любви. Тогда, после нашей смерти, все те, в кого мы вкладывали часть себя, устремляются к нам. Мне лично эта версия ближе. Я хотел бы, чтобы после моей смерти мои любимые собаки встретили меня, весело размахивая хвостами.
შეიძლება კიდევ ერთ პატარა მონაკვეთს წავიკითხო, აი აქ ნახსენები იყო ეკუმენიზმი. ეცი რა, ქართულად ამაკ ეს უკვე აი ამ წიგნიდან არის და მინდა აქვე აღვნიშნო დიდი მადლიერებით ამ წიგნის რედაქტორი ქალბატონი რეილა სიხარულიძე, რომელიც არის კავკასიური სახლის ყველა წიგნის რედაქტორი, რომელიც აქ ბრძანდება და ესე იგი როგორი ყოველ წიგნს როგორ ეფერება და როგორ ბოლომდე მიყავს როგორი თავგანწირი, დიდი მადლობა მას აი ამ ტექსტზე რას ამბობს ეროვნულ ეკლესიებზე და ის საერთოდ სხვადასხვა ეკლესიები რო არსებობს. რა საკვირველია შეგვიძლია ვიკითხოთ, როგორ გავიგოთ ის რომ არსებობს რუსული მართლმადიდებლური ეკლესია, ქართული ეკლესია და ასე შემდეგ. ეს ეკლესიის ეროვნული განსხეულებებია. საჭიროა თუ არა მათი არსებობა? დიახ, საჭიროა. ეკლესია ადამიანის შემოქმედებაზე, მისი ცხოვრების ზნეობრივ, სოციალურ, ესთეტიკურ სფეროებზე ახდენს ზეგავლენას. ქრისტიანული რელიგია მრავალი ადამიანის, მრავალი ხალხის მსოფლხედვის საფუძველს წარმოადგენს. ხალხთა შემოქმედება ღვთის წინაშე დიდი მოწოდებაა, მაგრამ შემოქმედებითი უნარი მხოლოდ კონკრეტულ ხალხს აქვს. თქვენ იცით, რომ როდესაც ცივილიზაცია უსახურდება, ის შემოქმედებით უნარს კარგავს. ამიტომაც თითოეული კულტურის პრიზმაში ქრისტიანობის თავისებური გადატყდომა უნდა ხდებოდეს. რაც უფრო მრავალწახნაგოვანია ქრისტეს ეკლესია, მით უფრო სრულყოფილად გამოხატავს საკუთარ თავს. დიდი მადლობა ხალხო. ყველას გთხოვთ მიგზავნით მეორე ოთახში, რათა ჩვენი ტრადიციის მიხედვით მოიხსენიოთ ალექსანდრე მენის. Я даже не знаю, я, может, попрошу брата прислать, он в Москве живет. Если найдет. И если нужно издательство, нужно I'm